დავიწყეთ? კვიტოს არხს უყურებთ. ეს არის პოდკასტების სერია უკვე მე-6 ეპიზოდი. ცოცხალი კადრი, ღვინო და კვიტო ისევ ტრადიციულად წამყვანები. მოგესალმებით მეგობრებო ყველას. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის მარკეტინგის სენსეი ელენკა კოხრეიძე. მადლობა რომ მოგზავნით. გამარჯობა. აბა, როგორ მიდის შენი საქმეები მარკეტინგში, რა ხდება? ძალიან კარგად. ანუ ბევრი საინტერესო რამე და კაია, მიყვარს ეს სფერო რა. და ძალიან საინტერესოა. მაგაზეც მე გადავთ, ჯერ მინდა რომ ეგრევე კინოთი დავიწყოთ. მაინტერესებს ყველასთან მაქვს ეს შეკითხვა რა. პირველად რომელ კინოზე იყავი, ოღონდ კინოში. რომელიც დაგამახსოვრდა და ისტორია. ყველაზე პირველი არ გახსოვდეს, მაგრამ ყველაზე დიდი შთაბეჭდილება რამაც მოახდინა. ორი ფილმია, რომელიც ესე ბავშვობიდან მახსოვს. ერთი არის Lord of the Ring-ი, როდესაც ეს ბეჭდის კერო მიდის და მონსტრის სახე რო ან ეგისტი ჩარჩენილი კადრი არის ჩემს იმას შექვე მეხსიერებაში, პირველ ნაწილზე კი და მეორე გრინჩი. როგორ მოიპარა გრინჩმა ახალი წელი. ანუ ეს ორი რაღაცა ძალიან ისეთი ისაა, რა ქვია, ანუ შენც 2000-იანების დასაწყისში დაიწყე. დიდი ალბათობით, არ მახსოვს უფრო წინანდელი პერიოდი და ეს ორი ფილმი ძალიან ისე არ მეხსიერებაში ჩაბეჭდილი. ბრძანებაზე კაი ეპიზოდი ქონა წინა სტუმართან, მაგრად სილვისეულად ილაპარაკა და ისე დადებითი შეფასებები წამოვიდა და მე მეგონა რომ პიტერ ჯექსონს რო ცოტა კრიტიკულად მიუდექით, წამოვიდა და უარყოფითი კომენტარები, მაგრამ არა პირიქით. პიტერ ჯექსონმა ნახა თურმე ჩვენ. გაიგოთ, ქართულად. მე თვითონ უნდა გადავიყო. აფრას და თურმე ძალიან. ეხლა ნახე, ჩვენ ყავს პირველად ყავს ისეთი სტუმარი, რომელიც ჰოლივუდშია ნაყოფი, ტურისტული მიზნებით არა, იმენა კარიერული მიზნით რა და ცდელობა ქონდა ესე ვიტყოდი. მე ცდელობა არის ყველაზე აი ცდელობიდან იწყება ხო იცი ყველაფერი და მოგვიყევი მაგ გამოცდილებაზე სტუდენტი იყავი ვიცი და კი დაიწყე მაქედან. აი ესე საზაფხულო სკოლაში მოხვდი ლოს-ანჯელესში American Academy of Dramatic Arts-ში და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო გამოცდილება იყო ჩემ ცხოვრებაში ეგ პერიოდი. ხები რომ ანუ რამე ის გაიარე კასტინგი, ტესტირება თუ რო უბრალოდ ჩააბარე და აი აგზავნიდი ბევრ რამეს შენ შესახებ იქ ვიდეო გავაგზავნე, აპლიკაცია შევავსე, ესე დავწერა, ბევრი რაღაცა ეტაპი იყო და მე ეს ამარჩიეს და მოვხვდი და შენ და რამოდენიმე ქართველი თუ მარტო საქართველოდან მე ვიყავი, ანუ არ ვიცი სხვებს ქონა თუ არა ეს apply გაკეთებული ამ ყველაფერზე, მაგრამ ესეთი ევროპიდან ბევრი ადამიანი იყო და თვითონ ამერიკელებიც ძალიან ბევრი იყვნენ და ანუ ისეთი საინტერესო გამოცდილება იყო. თან სხვადასხვა ტიპის კლასები ვქონდა. მე სიმღერა არ შემიძლია და სიმღერის კლასზე ძალიან გავფეილდი, იმიტომ რომ ანუ უბრალოდ ფიზიკურად ეგ ნიჭი არ აღმამაჩნდა, მაგრამ აი მან აღმამაჩნია რომ სახიობობა არ მინდოდა, უბრალოდ ანუ ძალიან კარგი იყო რომ ესე არ დამრჩა ხინჯად სულ გონებაში რომ არ ვცადე რა და მე უკვე სხვა პროფესიით წავედი. მიდი კი. აღმოაჩინებს სახიობობა არ მინდოდა ელენკამ თქვა და აი კონკრეტულად ეგ რას გულისხმობს, ანუ აი რა ნაწილში მივხვდი თუნდაც ან რა ასპექტში რომ არ გინდა. ან არ გამოდის თუ არ გინდა. მთელი ცხოვრება მინდოდა მსახიობობა. ანუ არ ვიცი, ეგ რაღაცა იდეა ფიქსად მქონდა, რომ უნდა ყოფილიყავი მსახიობი და ძალიან ბევრ წრეზე დავდიოდი და ან სპექტაკლ, ან ბევრ ამას ვაკეთებდი იმისთვის, რომ ყოფილიყავი მსახიობი და ამერიკაშიც მაკიტო წავედი, მარტო წავედი, პირველი სოლო ტრიპი იყო, ანუ თან ამ სიშორეზე და რაღაცა ცოტა ესეთი ემოციებით გადავედი ეგ თბილისიდან ლოს-ანჯელესში და აი რო ვმუშაობდი თითოეულ დავალებაზე, რასაც მაძლევდნენ, სიამოვნებას ამგვრიდა. და აი მანდ მივხვდი რომ ესე იგი უბრალოდ გამახსოვრება თუ უბრალოდ ნერვიულობდი კამერის წინ, აი რა. კამერის წინ ნერვიულობა ეხაც ჩემი პროფესიიდან სულ მიწევს ტექსტის დამახსოვრებაც და კამერის წინ უბრალოდ აი ეს აღფრთოვანების გრძნობა, აი ეს არ მქონდა, რასაც ვაკეთებ დღეს. ყოველდღე გაგვიძება და მუშაობა ძალიან მიყვარს და აი იქე გამქონდა. ხო, ელენკა არის იმ იშვიათ გამონაკლისთაგანი, რომელსაც სამსახურში მისვლა ძალიან უხარია რა. პეტრი მშურით მშურდა ხოლმე ელენკას იმაგ ხრი რა. კი, ნამდვილად. და ეხა ვიპოვე ის, რაც მიყვარს და მაგრამ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს გამოცდილება მქონდა, იმიტომ რომ მაშინ სულ ხინჯად მექნებოდა, რომ აი რატო არ გავაკეთე, რატო არ ვცადე, რა იცი, რა მოხდებოდა და რა ვცადე და არ მინდოდა. რამე ისეთი მაგრამ ნიჭიც გონი არ მაქვს, თან ალბათ ეგეც არის.
ანუ ეგ დეტალები მოხდრაზე არ ვიცი, სიმართლე რომ გითხრა, როგორი შერჩევის ის იყო, მაგრამ ანუ ეს რამოდენიმე ევროპელი ჯგუფელი ვინც მყავდა, ისინი ძალიან ბედნიერები იყვნენ, რომ მოხვდნენ და თვითონაც რაღაცა კინოსკოლაში სწავლობდნენ და ერთი არის ივანა მარია, რომელიც არის მექსიკელი და ეხლა ერთ-ერთი ცნობილი მსახიობი არის მექსიკაში კი და ჩემი ის იყო, რა ქვია, მე და მაგას გვაწყვილებდნენ ხოლმე ყველა სცენაში ერთად და ხო ძალიან საყვარელი გოგო არის ნამდვილად. მექსიკაში ერთ-ერთი ცნობილი მსახიობი კი. არის შანსი რომ ჰოლივუდში მოხდეს რამე? ალბათ თუ მოინდომა, იმიტომ რომ ზოგადად კინოინდუსტრიის ოჯახიდან არის და თუ მოინდომა ალბათ მე ცოტა ნეფო ბეიბია კი, მაგრამ ძალიან კაი გოგო არის. ნიჭიც კაი აქვს. კიდე ახლა გადავიდეთ, ესეც საკითხი მაინტერესებს, რაც ყველაზე ძალიან მაწუხებს არის ის, რომ კინოთეატრები დღეს, რაც ჩვენთან არის თბილისში, მარტო თბილისშია, მე როგორც სხვა ქალაქებში, რომელიც სულ იგდებულია, ანუ არ მომწონს, რომ განა რამეს უწუნებ, უბრალოდ აი კინოთეატრების რუსთაველის მუღამი დაიკარგა რა, იმიტომ რომ კინოთეატრში მისვლა რაღაც უფრო დღესასწაული იყო. ეხლა არის როგორც იცი, თან ბოტასი იყიდო და თან კინოში შეხვიდე. ანუ მოლებში რო არის განთავსებული, ეგ არ მომწონს ძალიან რა და აი შენ რომ შეგეძლოს კინოთეატრის მარკეტინგულად შეფუთვა. აი როგორ მოხდავდი მაგ ამბავს, რომ ხალხი ისევ მიდიოდეს კინოთეატრში კინოსაყურებლად რა, ანუ ეს პროცესი იყოს ისეთი როგორც ჩვენ ახალგაზრდობაში და ბავშვობაში. აი ზუსტად ეგ მომწონდა ძალიან რუსთაველის კინოთეატრში, რაღაც მთელი ექსპერიენსი ქონდა, რომ შედიოდი, ანუ ყველაფერი კინოს გარშემოტრიალებდა, იქ ან თუნდაც გასართობის არქად გეიმები რაც იყო, ეგეც კინოს გარშემოტრიალებდა და პოსტერები და კი, ან ეგ მახსოვს სულ თხოვდი კი, ანუ სულ თხოვდი ხოლმე, რომ ის პოსტერები ეჩუქებინათ, იმიტომ რომ ზოგადად კინო ისე მიყვარს, რომ ან იქ ის პოსტერი კიდე სხვანაირი არის, რაც არის გამოტანილი, ანუ ეგეთ, ანუ შეიძლება ონლაინ დასერჩო და ეხლა ხო, მაგრამ ჩვენ ბავშვობაში ეგრე ხო. სტარტაპში ინახება ეგ პოსტერები, წარმოვიდგინეთ ყველაფერი ერთად. კაი გამახსენეთ, ხوار მოვიკითხო 1-2 პოსტერი. და ალბათ ან იგივე გამოცდილებას რომ შედიხარ და კინოსამყაროში შედიხარ, მაგის გაცოცხლება იქნებოდა ძალიან საინტერესო თემა, კი. ცალკე სივრცე, სადაც ყველაფერი არის კინოს გარშემო. თუნდაც წიგნები, უამრავი წიგნია კინოს გარშემო გამოშვებული და თუნდაც ეგ რო იყიდებოდეს, პოსტერები რო იყიდებოდა, რაღაც მემორაბილია, რასაც ქვია, აი ეგ ყველაფერი რო იყოს იქ, რომ მთელი ფილმის გარშემო შეგიძლია, ანუ მთელი ესენს, რასაც ქვია, გაიგო, ალბათ ეგეთი იქნება ძალიან კაი. წიგნები არსებობენ და ვიტყვი რომ არის რამდენიმე მაღაზია თბილისში, სადაც იყიდება ეგეთი წიგნები, მაგალითად კუბრიკზე იყო შემოღებული. მიდი მე გავუკეთე რეკლამა, გავუყიარე. They said books ერთ-ერთი მაღაზია ეს არის. მისამართი? მე მგონი მისამართი არ მახსოვს ზუსტად. ან ახვლედიანის ქუჩაზე ან ქიაჩელზე. ქიაჩელზე მგონი, ხო. რომელიღაცაზე ხო, მაგორიდან რომელიმაზე მგონი. სხვადასხვა მოდაზეც არის, არტაზეც არის, დიზაინი, გრაფიკული დიზაინი ისე და იყო აი კუბრიკის საკმაოდ ისეთი დიდი წიგნი და ძალიან საინტერესო ფოტო დოკუმენტური ინფორმაცია იყო შიგნით. როგორი იყო სეტი, როგორი იყო მოწყობილი აი Space Odyssey 2001-ის გადაღებები, რომელიც მე სხვათა შორის ნოლანის Inception-ის გარკვეული სცენების ინსპირაცია იყო. აი ეს ანტიგრავიტაციული სცენები რო ტრიალებს. აი ტიპი რო Space Odyssey-ში რო ვარჯიში წევს უგახსოვთ. საოცრად არის გადაღებული და დიდი ბრუნავი წრეში არის, წრეა აწყვეს, რომელიც ნატონზე იყო დამაგრებული. ეგეთივე წრეა აწყო იმაშიც, Inception-ში. Inception-ში ზუსტად სასტუმროს კაზრე. სასტუმროს ერთმანეთში ბრძოლის სცენა არის, ეგეთ პრაქტიკულ მინაშში დაწყობილი. ხო და ეგ ყველაფერი ფოტოები იყო გადაღებული, მაგის ვიდეო მასალა სამწუხაროდ არ არის შემორჩენილი, მაგრამ ფოტოების სახით შემორჩენილია და ძალიან გაგროკობა მაგ ამბებს. ნუ ზოგადად behind the scenes საინტერესოა რა. მაგრამ აქ ვკითხავ behind the scenes ვახსენებ და რომელი ფილმის კულისებში შეიხედავდი, რაც ეხლა არის ან გადაუღიათ როდესაც ნებისმიერი ფილმის. აი, ზუსტად წიგნებიდან გავაგრძელებ მაგას, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი რეჟისორი არის უეს ანდერსონი. ან ზოგადად მაგ ადამიანის აი სამყაროში და მაგ ადამიანის თვალით დანახული ეს სოფლიო ძალიან მაინტერესებს, რომ ზოგადად ან და მანდ ვიქნებოდი და მაგ ყველა წიგნი, ყველა მაგის ფილმის making of-ზე. ანუ ეგ კოლექცია მაგ ესე რო თქვა და თუნდაც სცენარები.
აქცენტება მაგაზე. როგორიც ანუ მეც ძალიან მიყვარს, ვის არ უყვარს. კი, უფრო არის, ანუ ზოგადად ანუ ეს კადრები საიდან არის აღებული ინსპირაცია როგორ იყო ეს თუნდაც Grand Budapest ჰოთელის მაკეტზე რო არის აწყობილი ყველაფერი და ანუ ეს ასტუმრო რო არ არსებობს და უბრალოდ ეს პატარა მაკეტის ის. აი ძალიან ეს მაკეტია კი და მატარებელი არა. უმეტესწილად ეგ ფილმი არის მაკეტი. და ანუ იმდენად საინტერესოა ამ ყველაფერს რო უყურებ და თან წიგნებიც ზუსტად იმ სტილშია, როგორც ფილმი არის, ანუ ფერებიც იგივე არის და ანუ ძალიან საინტერესოა და მაგიტო ჩემთვის ვეს ანდერსონის სამყაროში გადავცხოვრდებოდი. მარტო behind the scenes არ ვნახავდი, ანუ ვიცხოვრებდი მან, კი, ძალიან დიდი სიამოვნებით. ახალი ფილმებიც გეცოდინება. ასე რომ იცით არ მინახავს ერთი, ანუ მაგის სცენარის წიგნი მაქვს და რაღაცა ვფიქრობდი რომ ჯერ ამას წავიკითხავ და მე ვნახავ ფილმს ხო და ანუ ცოტა ხანი ვინახავ ეს თავზე მაქვს შემოდებული რომ ეგ სიამოვნება რაღაც დროს ვნახავ. ტრეილერი დაიდო დამავიწყდა სახელი ის თამაშობს ბენისიო დელ ტორო. ეგ არ გამოსულა ჯერ. ჯერ არ გამოსულა. ხო, კი, ვნახე ეგ და მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნება. მე რა მგონია, იცი, ვეს ანდერსონს ცოტა კი არ რაღაცა ისე არ მინდა რომ თქვა ხეშად. მაგრამ თითქოს სულ ერთ აი ბოლო 3 თუ 2 ფილმი თითქოს ერთნაირი. ყველა ერთნაირია. რაღაც აი თითქმის ყველა ერთნაირია, ხო, კაი. რაშმორი არის ყველაზე კარგი. ეგ არა. ვეს ანდერსონის სეულია, მაგრამ ანუ ცოტა სხვანაირი, აი მე Grand Budapest-ის ანუ ცვლიდა რა, ფერებსაც ცვლიდა რაღაცა, მაგრამ აი თითქოს გაიჭარა. ტენდომებიც როგორი კაი. არის ესეც რა ახალი რაც ტრეილერიც დაიდო რა და რაღაცა მინდა რომ აი მაგის გადაღებული დეტექტივი მომეწონებოდა რა. და მგონია რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა მაგის გადაღებული დეტექტივი ან ჟანრი რო შეცვალოს და ოღონდ ისე ვეს ანდერსონის ხედვით და აი თუნდაც ესე თუ აგრესიას ფილმში ისე ლამაზად აჩვენებს, აი თუნდაც Grand Budapest ჰოთელში რო ავიღოთ, ანუ ისეთი ლამაზია ეს ყველაფერი, რომ ანუ აი კი არც გააქვს იმის, რა თქმა უნდა, შეგრძნება, რომ რაღაცა შეიძლება აგრესიულ სცენას უყურებდე. ეხლა და აი ტინდას როგორ? კი. ოღონდ ძალიან სასაცილოდ არის. ანუ ყველაფერი ძალიან სასაცილოდ არის. ტილდას მინდონის სიკვდილიც ანუ რაღაცა სიკვდილზეა საუბარი და ძალიან სასაცილოა ეს ყველაფერი. ო, ეს ანდერსონს ეგ მაგრა. კი. სტაფა, კაი, კატა აღარ არის, რა და რა ვქნა, კატა გადააკეთა. მნიშვნელოვანი რაღაც მოხდა, ეგ უკვე რაღაც კომიკური ბავშვობიდან სულეცილება ეგეთ სცენები. და თან ესეთი ძალიან სერიოზულ მსახიობებს, რომლებსაც შეიძლება ვერ წარმოიდგენდე ესე რომ ანუ მსგავსი ტიპის და მსგავსი ჟანრის ფილმში მიიღებენ მონაწილეობას, ისე სხვანაირი კუთხით განახებს, რომ მე ეგ მომწონს რა, ეგ დავაფიქსირე, რომ ეგ არის ძალიან საინტერესო. აი Dog Island რო არის მაგის ძაღლების კუნძული. კი, აუ, ძალიან კაი. მან ბრაიან კრენსტონი რო იყო, არც მე აღმოაჩე ის ხმა, ანუ აი ზუსტად მაგ სწორად იყო რა, ისეთ მსახიობების ამპლუაში, ისეთ ჟანრში, კი და ისეთ როლში შეჭდებიან, რომ ვერ წარმოიდგენ, რომ მერილ სტრიპი ახლოვანებს მისტერ ფანტასტიკ მისტერ ფოქსი არის ალბათ ყველაზე კარგი. აი ჩემთვის ეგ არის ყველაზე კარგი ნამუშევარი. ანუ აი ეგეც სუმაკეტით არის. კი, კი. ფიტულებით მე მგონი. და პლასტელინითაც. კი. აი ეს ანდერსონი ძალიან მაგარია მართლა და სულ ველოდები რომ მოკლედ რაღაცა ჟანრი ოდნავ ისევე ეს ანდერსონი თავის სტილით და თავის თვალით, ოღონდ მინდა რომ აი რაღაც სტილი შეცვალოს რა, აი საიფაისაც ვნახავდი მაგის გადაღებულს, ან რაღაცა მოკლედ რა ხო ხდება რაღაც გულს. ან ძირითადად რაღაც ისტორიულ დრამებს იღებს და ისტორიულ მოვლენებს კი, გადმოცემს ხოლმე თავისებურად. თავისებურად, კი. მე კიდე ძალიან მიყვარს ვეს ანდერსონი, აი რაშმორი მიყვარს ძალიან, აი თითქმის არ არის შენ გამიხარდა ნანახი როლად. ბილ მიურეი და ჯეისონ შვარცმანი, ხო? ძალიან კაი კინო. და ვილსონები რომ მაგან აღმოაჩინა? ეგ ხო იცი ეგ ისტორია, რომ ძმები ვილსონები და ეგ ანუ ამას შექვიან ვილსონების მამის მანქანაში ცხოვრობდნენ რაღაცა 6 თვე, სანამ ეძებდნენ პროდიუსერს და დაეფინანსებინა მათთვის ფილმი. და პირველი რომელი გადაიღეს ის მე მგონი? ტენენბაუმები არისო? თუ რაშმორი იყო მანამდე? რაშმორი იყო პირველი და რაშმორით დაიწყეს კი და მე ხო, რაშმორი იყო პირველი. კი, პირველი რაშმორი და მე ძალიან მივასება. კი. ბანდ ბილ მიურეიზე ვგიჟდები მას. საზიზღარს რაღაცნაირ კაც თამაშობს რა, თავის ცინიკოს რაღაცნაირ ტიპაჟს განასახიერებს და კაი საყურებელი. ან მე ყველას ურჩევდი, როგორც აი Marvel-ს რო უყურებ ქრონიკულად, ანუ ეს ქრონოლოგიურად უბრალოდ სწორედ, ან ეგრე უნდა უყურო ვეს ანდერსონის ფილმებს ქრონოლოგიურად როგორ გამოუშვა და ანუ
აი რაღაც ეგ მარათონი ერთი დიდი სიამოვნებაა ხოლმე რა. ჩართო აი გამიდებში ზუსტად და ჩავუდგე ვეს ანდერსონის თან გაგახალისებს მაგრა. კი ბატონო, უყურეთ ვეს ანდერსონის კინოებს. კი და შემდეგი კითხვა. დავამატებდი რომ ვეს ანდერსონის ფილმებში აი კონკრეტულად დეკორს და დეტალებს და ფერებს, ფაქტურებს, პატერნებს, აქცევს ძალიან ყურადღებას. ხო, პერფექციონიზმი ინტერიერს და ასე შემდეგ. და კოსტიუმების დიზაინია სასწაული და ფერები კიდე ვინტაჟი. ყველაფერი ვინტაჟი და ყავი არის მოყავის რომ მოყვითალო, მომწვანო ფერებში არის და მოწითალოში გადაწყვეტილი თითქმის ყველაფერი. და fun fact სხვათა შორის სასტუმრო გახსნა ფარელმა მაიამიში ვეს ანდერსონის ინსპირაციით და ისიც მუშაობდა დეტალებზე. და რეალურად მთელი სასტუმრო არის მაგ ფერებში, მაგ ვაიბით და ანუ bucket list-ში მაქვს რომ მანდ უნდა წავიდე აუცილებლად კი. კი აი მაგ და სხვა ფილმში თითქოს ეგ ფერები რო ამოდის ესე ზედაპირზე მაიკ ვეს ანდერსონის კერკი. კი. ვიღაცამ გააკეთა ის რა ქვია. ცისფერი მთები ვეს ანდერსონის სტილში. ოღონდ პატარა მომენტი, აი AI-ით გადააკეთა. თუ იპოვე უეჭველი ჩავსოვია. ძალიან მაგარი იყო. ეგ არც ვიცი ხა გავიგე ხო? იყო გადაკეთებული ვესის რა ქვია, არაჩვეულებრივი, კი არა, არაჩვეულებრივი კი არა. ცისფერი მთები ვეს ანდერსონის სტილში რა. აი მართლა რაღაცა გავს იმით რა. ესთეტიკა არა, მაგრამ ანუ თვითონ სცენები, ჟანრი და სახიობები. ხო, აი რაღაც სცენა იყო გაცოცხლებული როგორც ვეს ანდერსონის სტილში, როგორც AI-ის გაკეთებული. თუ იპოვე უეჭველი ჩავსოვია. ლინკი არის თვითონ კადრს ჩავსოვია. ხო. მე მგონი კოპირაითი არ დაგვიგლოგავს. მედია, დაინერგა. ხო, და ლინკს ჩავაგდე. სიამოვნებით ნახავდი. ეხლა მინდა რომ კითხო ქართულ კინოზეც. რომელი არის შენი საყვარელი ქართული ფილმი? მაგით დავიწყოთ. ცოტა სევდა ფილმი მიყვარს, რომელსაც ძალიან ხშირად ვუყურებ ხოლმე, არის მონანიება. ანუ ხშირად ბრუნდები. აი ახლა როგორ არის ცო, ვუბრუნდები ეს ახლა მაღალი ნათქვამია, მაგრამ 1-5-6 ჯერ მაინც მაქვს ნანახი და არ ვიცი, რაღაცნაირ ემოცია, აი ბოლო კადრი განსაკუთრებით არის საოცრება, კი. მონანიება ისეთი ფილმია, რომ ყველა ქართველს ნანახი უნდა ქონდეს. და შემინება რომ იყოს ყველა მთელ მსოფლიოს ვაყურებინებდი, მაგრამ ქართველს მინიმუმ ყველას მოყვარ ვთხოვოთ ენაკას მონანიების შესახებ მოკლე ანოტაცია რომ გაუზიაროს მაყურებელს ვისაც ნანახი არა. აუ არა ეგ ამთხოვოთ. ტანჯო. არ დამასწევდი ანუ. ყველა მეცნიერები მგონია რომ უნდა უყუროს ყველამ და რაღაცა ანუ ისეთი არის კი მაგრამ მგონია რომ ცოტა დაგვამძიმებს რაღაცა სახალისო პოდკასტი უნდა მაგრამ ანუ ისეთია ძალიან მგონია რომ მართლა ყველას ნანახი უნდა ქონდეს არაჩვეულებრივი გამოფენა აუცილებლად ეხლა უბრალოდ უფრო თანამედროვეზე ვფიქრობ სიმართლე რო გითხრა ვცდილობ რომ თანამედროვე სულ ვუყურო ანუ ფილმებს, მაგრამ ეხლა სახელებში ძალიან გავიჭედები, ზუსტად ვიცი. ისე თქვია. ბოლოს ნახე ანდრო ჭიჭინაძის ფილმი, აი მამა რო ყავს მე-5 ბრაიტონი? არა, აი ანუ ბრაიტონზე ძალიან სევდა იყო ჩემთვის. ანუ მან ისე ცუდად გავხდი მაგ ფილმზე, რომ კი, ანუ მე-20 წუთზე გავთიშე. ანუ მე ვნახე ბოლომდე, მაგრამ ანუ ძალიან დამასევდი. ერთი მას ხვდები, რომ ქართული ფილმები სულ ყველა ძალიან მასევდიანებს და ძალიან ხო ესეთი რაც აი ძალიან 90-იანი წლების თემატიკა მოყვება კიდევ და რაც უფრო სევდიანი ესე ანუ კი მესმის რომ ჩვენთან ძალიან ახლოს მოდის, იმიტომ რომ მანდ გავიზარდეთ და ეხა ის მაყურებელი ვინც ანუ თავის თავს ძალიან კარგად აიგივებს იმ ეპოქასთან, მაგრამ ცოტა მინდა რომ რაცა იუმორი და მგონია რომ ძალიან კარგი იუმორი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენს ძველ ფილმებს კარგად არის ხო გადახედვა მიხვდები რომ იდეალურად გამოდის ქართველებს ეგ რა გადახედა უბრალოდ ქუჩაში რო გახვიდე ეგრევე ზუსტად ყველას კაი იუმორი კი ეხა ანდროს ფილმის სახელს ვიხსენებ და თორე და მე დავაწეროთ ზემოდან შიგად ხوار თამაშობს მაგფილმშიც ამის როლში კი მგონი კი მიდი თქვი აბა რა ქვია ნახავ ცოტა ხაში და ძალიან საინტერესო იყო და დღეს ლამაზი კადრებით იყო გადაღებული და ძალიან მომეწონა ეს ფილმი მომეწონა ძალიან იარე ლიზა თუ გაქვს ნანახი იარე ლიზა არ მინახავს არა კარგია აფხაზეთის ომის თემატიკაზეა და აფხაზების დანახული თვალით და მოკლედ აი ორივე პერსპექტივით არის ნაჩვენები და აუცილებლად გირჩევთ ყველას მაგის ყურებას მე ძალიან მომეწონა მანდარინები მომეწონა კიდე მანდარინები კიდე იასო ხიტაშვილის ნახე
ქალებზე რო არის კი ბევრი ჯილდოც მოიგო და ეგეც ძალიან საინტერესო ფილმი იყო. მაგრამ კვლავ ისევ იგივე თემატიკაში ვტრიალებთ, ესე რომ ვთქვათ, ისევ სევდა არის ძალიან, მაგრამ საინტერესოა. სერიალებზე, აი სერიალები უფრო მხიარულები გვაქვს, რა თუ უყურებ ქართულ სერიალებს, ЧЦD, რა თქმა უნდა. ЧЦD ბავშვობაში, მაგრამ რო ვთქვა რომ ბოლომდე გავაგრძელე და მომთავრე თქო მოვიტყუები, შუა ქალაქსაც ასე რო ვთქვათ, ბავშვობის პერიოდში ვუყურებდი. ცვალებადი ნიშნების რაღაც ეპიზოდურად ნახი მაქვს, იმიტომ რომ თანამედროვე ესე ვთქვათ პროდუქტი არის და მინდა რომ ვიცოდე რაზეა საუბარი, კი, სად არის და თან ჯენზიზე როა ესე ვთქვათ ორიენტირებული როგორც მარკეტერისთვის, თუნდაც ძალიან მნიშვნელოვანია რომ ვიცოდე რაზეა საუბარი. იქიდან გამომდინარე რომ ბევრი დრო არ მაქვს სამწუხაროდ, ანუ ესე ყველაფერს ვერ უყურებ ხოლმე და ვერ მივყვები, მაგრამ ეს რა, კი. ხელოვნური სუნთქვა იყო რაღაც პერიოდი ვუყურებდი მაგასაც და მე ხო, კი, პირველი ნაწილი და კარგი იყო და მგონი ახლა აპირებენ გაგრძელებას, ამაშინ არ მინახავს გაგრძელება უკვე და და კიდე ერთი კინო გამახსენდა შაშვი მაყვალი. ეგ ნახე, წავიკითხე წიგნი და ფილმი არ მინახავს ჯერ და რაღაცა სუნა ხოლმე რომ წიგნს რო კითხულობ, მე იმაზე ფილმს არ ვუყურებ. პირიქით ფილმს თუ უყურებ, წიგნს ვკითხულობ, მაგრამ ჩემთვის წიგნს რო ვკითხულობ, იმდენად ჩემს კი წარმოსახვაში საერთოდ სხვანაირად მიდის ეს სცენარი, რომ ძალიან პერსონაჟებიც სხვა არის, ემოციებიც სხვა არის, მე ძალიან მიჭირს ხოლმე ფილმის ყურება, იმიტომ რომ დისონანსი მაქვს ძალიან დიდი. და არ მინახავს, მაგრამ ყველა მეუბნება რომ უნდა ნახო. ისეთი ფილმია, რომელიც აუცილებლად უნდა ნახო და ალბათ ნახო. თან კავია პლუსზე subscription-ი მაქვს და ყველა ქართულ ფილმს ვუყურებ. ისე თამაშობს, ეკა სუმა ვიწყება, მაგრამ ეკა ჩავლეიშვილი, კიდე დამაუწყდა ნერვები მეშლება. ძალიან ეკა ჩავლეიშვილი არის, აი ეს ხარ. კი, ვიცი. აუ რა მაგარი. მე პირველად მან ვნახე და მივხვდი რომ მინდა მერილ სტრიპი გყავს ჩვეულებრივ. ან ძალიან კარგი რეზონანსი ქონდა კინოში რომ ვერ ვნახე მაგ პერიოდში რაც არ ვიყავი საქართველოში და და მაგრამ მე ამ ქალზე გავუჩდი რა. ხო და აი ძალიან დამაინტერესა მაგ ამბავმა. ანუ უეჭველი ვნახავ, თან ეხშება დღეს რო წავალ აქედან მე ვნახავ. კი, უყურე ძალიან მაგრად გაგწევდი. თვითონ აი ამ ქალის პერფორმანსით იმენა ისე ამონე მაგრად რა. მარკეტინგზე ხო მერე გათენდა ხო არ ქვია მაგ. კი, და მერე გათენდა. კი, და ანუ მართლა ძალიან კარგი ფილმი არის. კი. ანუ ყველა ხო ძალიან კარგად თამაშობს. ან მე ანდრო ძალიან მიყვარს ზოგადად და აი უკარგესი პერფორმანსი აქვს და აი მანდაც ისეთი ადამიანურ ურთიერთობაზე დეტალები არის გამოტანილი წინა პლანზე, რომ ან ძალიან ამაღელვებელია და მაგიტომ აი ცოტა ის მაქხოლმე სახელებს ვერ ვიმახსოვრებ ფილმების. აი შეიძლება ერთ რაღაცა მომენტში მომაწვეს და ყველა ფილმის სახელი გავიხსენო, ყველა მსახიობის სახელი ვიცოდე და რაღაც მომენტში blank, კი, ანუ ფილმი შემიძლია მოვყვე თავიდან ბოლომდე ყველა დეტალით, მაგრამ ვერცერთ მსახიობი ვერ დავაკავშირებინე. მე კიდე პირიქით ვარ, ანუ სახელები მახსოვს, მსახიობები მახსოვს და ქუჩაში ყოველდღე რომ ვნახავ ჩემ მეგობარს. ეგ არ მითხრანოს რომ ვუყურებ ხოლმე და არ მედგეს გვერდზე არავინ რომ გაცნობა მომიწია. ისინი დავამუღა, მე რა ვქნა, ჯიგარი. სამყარო და სახელი არ ვიცი. ეს რაღაცებით ვიგერიებ ხოლმე და ამიტომ არ გეცინოთ არავის. შემახობლებს მიმართ. ვინო რამე კითხვა ხო არ გაქვს? კი, მიდი აბა გამოვუშვი. კითხვა მინდა დავუსვა ემეტას. ყველაზე მოულოდნელი ფილმი და რა გულისხმობ მოულოდნელში, აი უცნაური twist-ი რო არის, ან ფინალი რო აი გარდატეხა რო ხდება ესეთი, ან შუაში, ან ბოლოში, საფინალო სცენაში, აი რომელი ფილმები გახსენდება? თუ გაქვს ესეთი საყვარელი ფილმები? აი ესე რა ვთქვათ, Fantastic Mr. Fox-ი ხო არის ჩემი ტოპი, ანუ ათეულში რა შედის. ალბათ მეორეზე ან პირველზე გადის Lucky Number 11. და აი ეგ არის ზუსტად აი ეგეთი ფილმი. ან ფილმს რო ვუყურებ, აი ეგეც რამდენჯერ მაგთან ნახე ვერ აგიღწა. ეხლა ჩემი comfort film არის ხოლმე რაღაცა რომ მინდა, ნუ მაგას ვთავ რომ ან ხო ვიცი მთელი ფილმი, მაგრამ რაღაც მომენტებში მე აი მომენტი რო გაქვს და აი მგონია რომ ეგ არის. ბრუს ვილისი და ლუსი ლუ, ხო? ლუსი ლუც, მორგან ფრიმენიც, ან უკარგესი კასტი არის. საოცარი კასტი არის და თან მთელი ფილმის განმავლობაში ვერ ხვდები რა ხდება. ანუ ხო ხვდები, მაგრამ თან რომ ვერ ხვდები რა ხდება და აი საოცარი ფილმია.
კიდე მოდის გაოცებაზე და გაკვირვებაზე რა ხან მივიდა საქმე. ისე შენ შენ მე კითხვა უნდა დამწო. თუ გინდა შენ მე თავს ამდენ ანუ აი usual suspected არის თუ გახსოვთ. usual suspect-ის საოცრება. ეგ არის კლასიკა მაგ ჟანრის. კი. ეგ და ის მეხუთე ექცნობა თუ მე-6 ექცნობა. Six Sense ხო? მე კი. ექცნობა ხო თელი სამყარო რო ანუ მე მგონია რომ თუნდაც Kevin Spacey-ის ძალიან ბევრი ფილმია ეგეთი. რავი, პლანეტა K-Pax-ი. K-Pax. ანუ მანდაც ხო ბოლოს ის ჩიტირო მიფრნას ბოდიში სპოილერისთვის, ან ხო გაქვს იმის შეგრძნება, რომ ანუ ეს ადამიანი მართლა მთელი ფილმი სწორს ლაპარაკობდა, ანუ ხო, ანუ ფილმის ბოლომდე ვერ გამო. მე ეგრე კარგად არ მახსოვს ეგ ფილმი, მაგრამ ბოლომდე ვერ გაიგო აი ტიპი მართლა. ვერ გაიგო. ზუსტად იმისნაირია, ხო იცი, აქვია იმას რო ატრიალებს, რა ქვია, ლეონარდო დიკაპრიო. მაგრამ მან თქვა იმან ნოლანმა, რომ მე ეცემაო რა, დაბრუნდაო თავ ნამდვილ საფრთხეს. დაბრუნა არის ეგ ფილმი იმაზე რომ ეგ გამოვლინდეს, ან მაკითხვა სვავს, თუ რაღაცა უფრო კითხვა. ეგ გონია რომ შენ მაყურებელმა უნდა გადაწყვიტო, კი. ანუ გონია რომ შენზეა. ანუ ჩემთვის ახლა მე ეს არ ვიცოდი რომ ეს ვარდება რეალურად და მანდაც ანუ მე როგორც მინდოდა რომ ყოფილიყო, ისე მთავრდებოდა. გაგვიფუჭა მოკლედ თელ იმას ვინც უყურა. რა ქვია Inception-ს ხო? ნოლანმა კი არა, მაიკლ კეინმა დაგოსპოილერა ყველა. ბოლოს უკითხავ, კარჩი, დავიბენიო რა ხდება ისო, ლეონარდო მართლა დაბრუნდაო სახშიო და კიო დაბრუნდაო და მიკითხა და ჩამოგვიგრა ყველას. რა უნდა? ანუ რა აზრი აქვს მაგ ფილმის ყურებას? შეიძლება მაიკლ კეინი ეგრე უთხრა რა. და შეიძლება ხო, დამშვიდა, იმიტომ რომ ეგ ხო არის რომ მოგყვება ეგ აზრი სულ. ფილმში ხო არ ჩანს ეს. არ ჩანს. არა, ფილმში არ ჩანს. ნოლანმა უთხრა მაიკლ კეინს. მაიკლ კეინმა კიდე ჩვენ გაგვიფუჭა. ვა. ამიტომ თუ გინდა ამოჩოთ ეს მომენტი. ან დავტოვოთ. არა, დავტოვოთ. იმიტომ რომ მეც არ ვიცოდი ახლა გამბავე. ხო, მარტო შეხო არ გაგიფუჭა. ყველას გავფუჭა. კიდე ხო და აი მასე რა ქვია გაოგნებაზე რომელ ფილმს ელოდი რომ ბანძი იქნებოდა და სასიამოვნოდ გაგაოცა რა ეგეთი თუ გახსენდებათ რამ შენიც მათ შორის აი რო იცოდი ბანძი რო იქნებოდა და სასიამოვნოდ გაგაკვირვა რომ მაგარი Knives Out Knives Out მოგეწონა კი ანუ პირიქით აი მოლოდინი მქონდა მაღალი და არა აი სულ მაგხომა ეგ თემა რომ ძალიან მეორეც ოკეი იყო რა ესე მეორე საქვია onion ხო ხახვის კი რო თამაშობს კი დეტექტივი სულ მგონია რომ აი ესე რომ star-studded ფილმები რო არის უეჭველი ძალიან ცუდი უნდა იყოს რა იმიტომ რომ მგონია რომ აი უბრალოდ კი მაგრამ არის რამდენიმე რომელიც მართლა ძალიან კარგია და აი ეს იყო ერთ-ერთი რომ ანუ მართლა ძალიან კარგია კი ველოდებოდი რომ ჯელტმენის სერიალი არ მომეწონებოდა და სხვათა შორის ეგეც მომეწონა და ის ანუ მომეწონა რა ესე სემიჩკასაბიც საჭმელი რა იყო ან ძალიან კარგად ხო გამატანინა ის რაცა პერიოდი და კიდე ან მე ძალიან მიყვარს კაია სკოდელარიო და ნაქვია სკინსში თუ გახსოვთ ჩვენი ბავშვობის სერიალი ბრიტანული სერიალი რა იყო ნიკოლას ჰოლტიც მაგდან არის დევ პატელიც მაგ სერიალიდან არის მაგათ ყველა ვიცი მაგრამ ეს არის დანარჩენი კი და მოკლედ ეს კაია სკოდელარი ანუ ეს ბევრ ფილმში და ბევრ სერიალში არ თამაშობს რა და ეგ რო დავინახე რომ თავარ როლში იყო მეთქი ამას უეჭველი უნდა ვუყურო თქო და მომეწონა სხვა შორის ძალიან კიდე რომელი ფილმი მოგეწონა ბოლო წლებში გამოსული ერთი ვიცი შენ ისტორია ვნახე რომ სინერსზე იყავი ანუ სინერსზე სპოილერის გარეშე რეცენზია ჩემი აზრით ეს იყო ფილმი რომელზეც არ ველოდი ასევე რომ მომეწონებოდა ანუ მთელი ფილმი იმდენად invested ანუ ესე ძალიან ჩართული ვიყავი არ ველოდი რომ მაიკლ ბი ჯორდანი ესე კარგად თამაშობდა იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა პაპსა მსახიობი არის და ანუ ვინ დიზელია რა დაახლოებით ჩემთვის რა ანუ არ ვაკნინებ არავის მაგრამ რაც ანუ ხო კი ანუ არ მყავს ესე რომ თქვა იმ მსახიობების მასში გადმოყვანილი სიაში რომელსაც ანუ აპრიორში რომ თამაშობს რაღაცა ფილმში უნდა ვუყურო იგივე ეს სენფილდი ანუ გოგო ვინც არის ხა კლუბებს თამაშობს ანუ ორი რადიკალურად განსხვავებული ტიპი თან ძალიან კარგად თამაშობს არ ყველას ურჩევ რომ ნახოს იმდენად ანუ არელი ფილმს როგორი იქნება და თუნდაც ეს მუსიკალური ნაწილი ისეთი კარგი მუსიკალური ნაწილი აქვს რომ ანუ ეგეც ანუ ძალიან გითხრევს რა ფილმში და
შენ ანუ თან მუსიკა არის, თან ტრილერია, ანუ ტრილერი ანუ თან ცოტა ჰორორის ელემენტებით არის, იმიტომ რომ რაღაც მომენტში ესეთი ვახსოვდა ესე ვიყავი ჩემს მეგობართან მეთქი მოეწოდა რომ მორჩებიან მე გამოვიხედები და ძალიან კარგი იყო. თან რაღაც ისტორიული ისენიც არის ხო როგორც ალ კაპონეს თან მუშაობდნენ ეს მაიკლ ბი ჯორდანის ეგ დამიფიქსირებია სხვათა შორის ეგ მომენტი, მაგრამ კი ისტორიული ისიც არის რა ელემენტებიც არის, ხაზებიც არის. ესეთი შეფასება გავუკეთეს რომ ინგლისურად როგორ ქვია და ატზაკატა დარასვეტა გახსოვთ ეგ ფილმი? ეგ და ჯანგოს მიქსი არისო რა. კი, ჯანგოს ელემენტები არის ნამდვილად. მართლა ძალიან კარგი ფილმია. კი. და გირჩევთ რომ კინოში ნახოთ, იმიტომ რომ ამ კი, IMAX-ში არის და რაღაცა ის თავისი ის მოაქვს ამ ხმებსაც რა, რაც არის და ანუ ამ IMAX-ში თვითონ ეს ვამპირები რაღაც მომენტში მღერიან და მღერიან საოცარ კარგ სიმღერას. და ეს მუსიკაც არის ძალიან ძველებური, აი ზუსტად ეს შავკანიანები, აქვია ბამბის ფილდში რომ მღერიან, ანუ ეგ მაგ მუსიკაზე მღერის თეთრკანიანი ვამპირი, soul-ი კი. და არის აი იმდენად კარგი მიქსია, რომ ნამდვილად ყველას ვურჩევ რომ ნახოს. ინა პოდკასტში ვილაპარაკეთ მაგის ტრეილერი იყო მაშინ გამოსული და დამავიწყდა კიდე რა ქვია მაგის კომპოზიტორს, მოკლედ ეგ კომპოზიტორი მაშინაც არის, Arrival-შიც არის ეგ ტიპი. პირველი ქალი სინემატოგრაფერი არის, რომელმაც თავიდან ბოლომდე გადაიღო ეს ფილმი. და ეგ სახელგვარი არ ვიცი ამ ქალის, მაგრამ ისეთია რა, ანუ ბევრ კარგ რაღაცაზე აქვს ნამუშევარი და კი. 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 კრიდის რეჟისორის გადაღებულია კი და ანუ მოკლედ ვაკანდაც ამ რეჟისორს გადაღებულია. და ანუ მაიკლ ბი ჯორდანთან მუშაობა ძალიან მიყვარს, ერთ ინტერვიუში აქ წავიკითხე. მე არ მახსოვს. ძალიან მიყვარს. ეს როკი ბალბოა და რაღაცები ვერა. კრიდი არ მაქვს ნანახი, არც ანუ არ მაქვს ხო აუჩი არც გამჩენია ესე ვთქვათ სურვილი რომ მენახა და მაგრამ ვიცი რომ კარგი. კი. მე ორჯერ თუ სამჯერ მაქვს ნანახი. იცი რა ხო? კი აი როკი ვისაც უყვარს, როკი ბალბოა ყველას მოეწონა ეგ ფილმი და მე არ მიყვარს. როკი ბალბოა ნანახი მაქვს პირველი და მეორეც ალბათ. იმიტომ რომ უნდა მქონდეს ნანახი ის მქონდა. და ესე ვაუ ფილმებზე კინოში ნახზე ახლა რომ გავაგრძელოთ. ვაუ ფილმები კინოში ნახი ასევე ვიზუალურად ძალიან კარგი ეფექტით რომელიც იყო და ჩემთვის storyline ძალიან საინტერესო არის. Emma Stone რო თამაშობს Little Things to Small Things. ან შარშანოს კარდაც რო იყო წარდგენილი Poor Things. ხო, Poor Things. ან აუ, ძალიან კაია. რაღაც უცნაურად არის გადაღებული, თვითონ გლაზოკიდან. კი. ფართეკუთხით არის გადაღებული. ხო, რაღაც ეს. აუ, საოცარი ფილმია. ჩემთვის არის, ანუ ერთ-ერთი ძალიან, ანუ რო უყურებ, ხო, ზოგადად მარკ რუფალოს ყველა ფილმს უყურებ, ხოლმე იმდენად მიყვარს ეგ ტიპი. და ასევე Emma Stone-ის ყველაფერი ნახი მაგ და რაცა ჩემთვის იყო ძალიან საყვარელი და ანუ William Dafoe ანუ ეგ ადამიანი სადაც არის, ანუ ყველა ფილმი ძალიან კარგი არის, ანუ კი, საოცრად თამაშობს მანდაც და ვიზუალურადაც ხლიკს გავს და თან მეტაფორულადაც იმენა კამელეონია. ხო და ამიტომ რა ვიცი, მაგასაც ყველას ვურჩევ რომ ნახოს თუ არ გაქვთ და თან მე კინოში ვნახე და ეს ცოტა მოხრილი კინოთეატრი ხო არის IMAX-ში ეკრანით და რაც აი ყველა მხრიდან რომ კარგად იშლება ან უკარგესი ის არის აქვია ვიზუალური ეფექტები მანდაც და ბოლოს მე რაც კინოში ძალიან გამისწორდა იყო დიუნი მეორე ნაწილი აი ოღონდ აუ და ეგ ვერ ნახე კინოში ზიმერის ის იყო რა ბენეფისი აი როგორც კინოს ნაკლებად რა აი როგორც კონცერტზე ვიყავი რა ესე მე გადავიყავი კინოში და ძალიან სუდი იყო Baby Girl-ი ან Baby Girl-ი ხო ნიკოლ კიდმანი რო თამაშობს და ნახე კინოში და რატო წავედი არაფერი არ არის ანუ არა ძალიან საინტერესო ფსიქოლოგიური თემა არის ფილმში განხილული მაგრამ ვაფშე ვერ მოიტანა და ეს submissive და dominant-ზე და ზოგადად ანუ რამდენად შეიძლება ანუ ეგ გული თემების გახლართვა შეიძლება ანუ ზოგადად თემა ძალიან საინტერესო იყო უცუდესად გაშლილი. ანუ ჩემთვის ალბათ იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფეილი და
იმდენად ჰაიპი ქონდა ამ ფილმს, რომ ოდექნე წავედი, მე თქვი ნახო უნდა, თან რაღაც ყველა კინოთეატრში უნდა ნახო ეს ფილმი, ისე არ შეიძლება და ანუ თქვა რომ ეს ესეთი სიტყვით დაახასიათა რომ ეგზისტენციალური ფილმიაო რა და ნუ მე მგონი ნეტარასაც ამბობს არ გამოვიდა ვერ მოიტანა ჩემი აზრით ხო ანუ კი ეგრე რომ რაღაც სხვა გამიზნული და მოდის აბსოლუტურად სხვა რაღაც ეხლა ჰაიპი ვახსენე გადავიდეთ თან შენ პროფესიულ ნაწილსაც შევერთოთ რომ აი რამხელა მნიშვნელობა აქვს კარგად შეფუთულ ფილმს ანუ მარკეტინგულად სწორად გამართული შეიძლება ძალიან მაგარი ფილმი იყოს მაგრამ ისეთი ცუდი ნამუშევარი აქვს მარკეტინგულად რომ ნახავს სამაკაცმა კი და აი ჰაიპი რო ახსენე რამხელა მნიშვნელობა აქვს მაგას რა და პრემიერაც ამ ბოლო დროს მთელი რიგი მარკეტინგული ღონისძიებები უძღვის წინ რა თავისი პრომოუშენი ინტერვიუ ქალაქებში პრემიერები და ასე შემდეგ აი ეს ყველაფერი რამდენად მნიშვნელოვანია და ზოგადად კინოსტუდიები აი ჩვენ თანამედროვეობაში რა მიდგომებს და მეთოდებს მიმართავენ რომ მაქსიმალურად პოტენციურ აუდიტორიაზე გაიტანონ. ანუ თუ დააკვირდებით და ზოგადად ბოლო პერიოდში რაც ასე ვთქვათ ინტერნეტის ერაში ვცხოვრობთ, ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებთ დღის განმავლობაში. ანუ არა მარტო კინოზე, ანუ ზოგადად ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებთ და გაუფილტრავთ და სამწუხაროდ ანუ ყველაფერზე ვერ კონცენტრირდებით და კინოინდუსტრია იმდენად ბევრ ფულს ხარჯავს თითო ფილმის წარმოებაში, რომ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ბევრ ადამიანამდე მიიტანონ ახალი ფილმის შესახებ, ასე ვთქვათ, ინფორმაცია. შესაბამისად, მან რა ვქია, Netflix-მა გააფუჭა ბაზარი, იმიტომ რომ დღეში ხო გამოდის Hallmark-ი კი, ანუ საშნელებაა, მაგრამ მასაც თავის მაყურებელი ყავს, ხო, რომელიც ასევე ართმევს სხვა ფილმებს მაყურებელს და იმ დროს, სადაც უნდა უყურო. TikTok-ი არის დღეს, ასე ვთქვათ, სტრიმინგ სერვისად განიხილება, რომელიც ასევე ძალიან დიდ დროს ართმევს მაყურებელს დროს და კინოში არ მიდიხარ, კინოს არ უყურებ, TikTok-ს სკროლავ და ამიტომ რაც ეს attention span-ი რომ დაიჭიროს, საჭიროა ძალიან. და რაღაც მომენტში ანუ ზოგადად ძალიან მიყვარს დარესერჩება მაგ მიმართულებისაც რა და ცოტა ხნის წინ წავაწყდა გამახსენდა იმიტომ რომ ჩვენ ძალიან პატარები ვიყავით მაგ დროს და სამ кейსს გავიხსენებ ახლა დრო იმედია გვაქვს მაგდენი ყველაზე კარგი იმისი აქვია მარკეტინგული აქტივაციების სანამ ფილმი გამოვიდოდა და რაღაცა кейს სტადიებს ვერჩავდი და ზუსტად მაგ დროს ეს აქვია ვერსიები ამოვიდა და ერთი არის თუ გაგახსენებათ თქვენ რა იყო ალქაჯი ბლერიდანის მარკეტინგული სტანთი, რამაც გიჟივით აყურებინა ხალხს ეგ. ეზე იყო რაღაცა ანუ სერია ფილმი გახსოვთ? თვითონ კინოში რომ მოხდა ის რა გამოვიდა ეკრანიდან. არა, ეგ ზარი არის. მახსოვს რომ ეგ ხო დოკუმენტურად არის გადაღებული, ანუ სტილი არის, ანუ ხალხს რომ ნამდვილი ამბავი. კი, ანუ მარკეტინგული სტანთ ამ ყველაფრის იყო ის, რომ სანამ ფილმი გამოვიდა და ფილმი გადაიღეს ისეთ სტილში, რომ მე თქვენ ეს ხო ტყეში ხდება ეს ყველაფერი და ანუ ეს მთელი ტრაგედია და ასე შემდეგ და თქვენს რომ ეს რეალური ისტორიაა და კამერა იპოვეს და ეს კამერა იყო ფილმი. და ანუ შესავალი უკვე ძალიან კი, და ანუ რეალურად ყველას გაუჩნდა სურვილი რომ ენახა რა მოხდა, ანუ ეს რეალური ისტორია. და ანუ ეგ იყო მთელი მარკეტინგი და რაღაცა ანუ 10,000 თუ რაღაც დოლარი დაჭდაო რა ეს ამ ყველაფრის არაფერი არ დაჭდა საერთოდ. და მოკეთ თან ჩვენ ვიყავით გონდა 10 თუ 9 წლის რა ეგ ფილმი რო გამოდა მაშინაც მახსოვს უკვე ნუ იმდენად ჩარჩენილი მქონდა ეს ფილმი ალქაჯი ბლერიდან რომ დღემდე რომ მეკითხებიან ჰორორ ფილმს ანუ რა ვიცი პარანორმალ მოვლენებს კი არ ვიძახი რომელიც რეალურად მეშინია ჩემს გონებაში ალქაჯი ბლერიდან არის ჩარჩენილი კი ზუსტად კიდე ერთი იყო ნოლანის Dark Knight-ი, Heath Ledger-ი რო თამაშობს. ანუ მან თქონდა ძალიან დიდი პრობლემა Heath Ledger-ის როგორც ჯოკერის პოზიციონირების და რაღაცა უნდა ეკნათ, რომ ეს Heath Ledger-ი მიეღო ხალხს, და ანუ მაგამდე იყო Brokeback Mountain და ანუ მან თქო ჰომოსექსუალის როლში არის და მაგას და მანამდე იყო 10 Things I Hate About You და ანუ ეს რაღაცა რომანტიკული კომედია, მე აქ ჰომოსექსუალის როლში და ბრუტალური ჯოკერი უნდა ითამაშო და რაშვაშია და მოკეთ არა და ალბათ რა ანუ ყველაზე კარგი ჯოკერი არის, ვისაც კი ოდესმე ეგ როლი განუსახიერებია და მოკეთ გააკეთეს ესე რა ქვია სხვადასხვა comic book store-ებში დატოვეს
ჯოკერის ისინი აქვს კარტები და მან ხო ეს კარტებს ყიდულობენ და ხო არის გაცვლა მთელი ანუ ამერიკაში ხო მთელი ეს კულტურა არის და იქ ეწერა ეს რა ქვია ვებგვერდი რომ vote მიგეცა ჰარვი არ ქვია იმას რა ქვია ჰარვი დენტისტის კი პროკურორს და რომ შედიოდი ამ პორტალზე მე ანუ გთხოვდნენ რომ შენი მეილი და ტელეფონის ნომერი დაგეფიქსირებინა და რაღაც რაოდენობა ხალხი რო აკრიფეს, იქ გამოიყვანეს, ანუ პირველად გააკეთეს რივილი, რომ იყო ის რა ქვია ჰით ლეჯერი. მე ხო Comic Con-ზე რო წავიდე, ანუ Comic Con-ი ხო ერთ-ერთი ყველაზე მიმოვლენა არის და Comic Con-ზე $1 ბილს, ანუ ესეთი კუპიურაზე თვითონ იქ ფილმში ხო გახსოვს ხო დახატული არის ზოგ კუპიურაზე რაღაცა და ჰით ლეჯერის ანუ ეს why so serious სახე და ხო ღიმილი დაახატეს წარწერით ქვემოთ why so serious და ეგ ჩაიტანეს ანუ იყო ცირკულაციაში როგორც $1 $11,000 გამოიტანეს ეგრე რა და ანუ ეს ხალხს ხო შეხვდა როგორც ხურდა და ანუ ყველა რა არის რა ანუ და რეალური ფული გახდა Comic Con-ზე რა, ანუ თვითონ იმ სივრცეში, ანუ მაგ ხო ფესტივალზე რა, იმ პერიოდის განმავლობაში და ანუ ეს ხალხი რო უყურებს, ანუ $1 ბილარი, რომელსაც ზემოდან ეს Why So Serious ჯოკერის სახე ახატია ღიმილი. მე კი ზუსტად ან ძალიან საინტერესო აქვს. მე ამას რა ქვია ვებგვერდზე დაიდო როგორ იტაცებდნენ ფანებს ქუჩიდან. ანუ ჯოკერის ხო ანუ ერთ-ერთი მიმართულება გქონდა ხალხს რო იტაცებს გოლთამში ხო და კი და პოლიციელებს და ანუ ფანებს დაცებდნენ და მე ამ ფანების წამების და კადრები იყო რა რომ იმ საიტზე ვინც ხო უყურებდი ამ ნუ წამებას რა იქ რაღაცა სტანტი იყო და მე გააკეთეს კამპანია Vote for Harvey Dent ანდრო რეალურად ხალხი გამოდიოდა ქუჩაში და ანუ და მთელი ანუ საოცარი კამპანია ქონა ტიპებს აკეთებული და ეგ იყო რომელმაც ანუ ძალიან დიდი ჰაიპი აწია რეალურად და ანუ ეს ჯოკერი რაღაცა ძალიან გაათავისა და ხო ნამდვილი გახდა და უი კიდე ხო მან ხო მოტოროლას ტელეფონი უფეთქდება იმას რა ქვია შიგნით გვამს ჩაკერებულს და სხვადასხვა ბეიქერებთან ისქნეს რა ქვია დაპარტნიორდნენ და დაბადების დღის რაღაცა ტორტებს რა ყიდულობდა ხალხი მოტოროლას ტელეფონი იყო ჩადებული შიგნით ჩამალული ნამცხვარში ანუ აი პროსტა ხო ხტებით როგორი ის რა ქვია სიგიჟე ჩაატარეს ტერორში ჩააგდეს ხალხი. მარკეტინგი კი არა ტერორი. ხო და ბოლოს ნუ ბარბი. იმიტომ რომ ანუ ბარბი ჰაიმერი მგონია რომ არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი მარკეტინგული აქტივაცია, იმიტომ რომ იმდენ არხში გაშალეს ეს ყველაფერი და თუნდაც სოციმედიაში რომ I am Barbie და მე თავზე რო აწერდი როგორი ტიპის ბარბი იყავი შენ და ისიც რომ ეს ორი ფილმი ხო მიმებიც ალკე რო ანუ ოპენჰაიმერი ხარ თუ ბარბი ხარ მე სათამაშოებით რო გამოუშვეს Burger King-მა ვარდისფერ соусიანის გააკეთა ბურგერი Xbox-მა კი ბარბი ან ოპენჰაიმერს თუ ახსენებდი შენი ვიდეო ვარდებოდა კი და ეგეთი რაღაცა ხო და ანუ კებიც იყო არა ეხლა თულია box office-ის პირველი კვირის შევსება რა ეგ ხო გამაშობა განსაზღვრავს იმას ვიკენდი არის გადამწყვეტი რა და A24 აკეთებს ეგეც A24 სტუდია თუ იცით ეგენი აკეთებენ ძალიან ეგრეთ კრეატიულ მარკეტინგულ ხრიკებს თან იაფად რა ეხლა მაგალითად Warner Brothers-მა რაღაცას კინო გამოუშვა დამავიწყდა და გაჩერებები იყო თელ ლოს-ანჯელესში მაგ თემატიკით აწყობილი და დენიელ კრეიგის Queer თუ იცით. აუ არა გამინახავს. არ კრასუა ხო ჯერ მგონი. იყო უკვე, მაგრამ მე არ მიყურებ A24-ის ფილმია რა მარკეტინგულ ხრიკზე ვიყვებით. დენიელ კრეიგი დაჯდა მაგ გაჩერებაზე და თავიანთი პოსტერი ეჭირა. და ესეთი იმათი მარკეტინგი გამოიყენეს სათავისოდ რა. და A24 იყენებს ეგეთ ხრიკებს ძალიან. როგორც ახლა ცოტა ხეთი Severance-ის მეორე სეზონის წინა. აუ კარგესი ის იყო. შუშის იმაში ხო მეტროში რომ მაქვია Central Station-ზე იყო, კი. ნიუ-იორკის თავად. კი. ეგეთ ძალიან მაგარი სიტყვის მუშაობები და რეალურად. უკარგესი იყო. ეს ოპენჰაიმერი ბოლო ყველაზე ესენი შენ რაც წინები მოყევი ეგენი აზზე არ წარმოარჩი არ ვიცოდი. ის მახსოვდა ალკაჯიბლერიდანზე რაღაცა მახსოვდა, მაგრამ ნოლანის ისტორია ძალიან მომეწონა, ძალიან მაგარი. თანან ნოლანი ხო თვითონ ზღაპარია და ანუ საოცრება არის და კიდე ვიცი ერთი fun fact-ი რომ თვითონ თავის სახიობებს სცენარებს უგზავნის წითელზე შავად. რომ რაღაც ფოტო ვერ გადაიღოთ
ფოტოს რატო ვერ გადაიღებ ვერ მიხდი. ან რობერტ დაუნი უმცროსი მოყვა ეგ ამბავი რა ოპენჰაიმერში. რაღაცა ჯერ ხო შავი ყუთით მოდისო კი. რაღაცა ტიპიო პიჯაკშიო და ძალიან გასაიდუმლოებული და ეთელი ამბებიო და მე გავხსენიო და მე მგონი რო არ დაიმასქნა, რო არ დაასკანე რო არ ვიცი. ხო, ეგ ხო ძალიან მაშინ სპეციალურ ფურცელზე. თვითონაც ხო არანაირ გაჯეტს და არაფერს არ ხმარობს საერთოდ ტიპი და ანუ ყველაფერს იმაშვება. ტელეფონი. ხო. გადასაღებია. ეგ არის თურმე 25 წლიანი დივაისი. ხო, რაღაც ტელევიზორი არის, ვერ გავიგე. Casio ტელევიზორი რაღაც სკეილზე აქვს ჩამოკიდებული, აი რადიოსავით რაღაცა. ეგ თუ არ ვიცი. მაგაში რა ვიყოლე იმას კადრებს ამოწმებს? არა, ეგ კიდე სხვა არის. კადრებს ამოწმებს, აი თვითონ ყველაზე ობიექტივი მიდებული. სხვადასხვა მილიმეტრებს ამოწმებენ მაგითი რა. ლიზები და რო იყურებს. ხო და მაგაში გეიმურებს. მაგაში მე მგონი ზოგადად ნოლანი ხო ფილმის კამერით იღებს. ხო. და რაღაცა დივაისია, რომელიც მე მარტო მაგაში გადაღებულს იქვე რო ნახო, ადგილზე რო წაიკითხე. ხო, ანუ ონლაინ რეჟიმში ასე ვთქვათ, რო უყურო რას იღებს ოპერატორი. მე მგონი ეგ არის. თუ არ ვწდები. ხო, საინტერესოა ისე მეც უნდა დავსაჩვე, დამავიწყდა. მაგრამ ნახე და ციფრულ დისპლეიზე უყურებენ, როდესაც იქვე ეგრევე დახურობენ ეკრანზე. აერთებულია და აი განსაკუთრებით IMAX-ის კამერით რო იღებს, სადაც ძალიან დიდი 70 მმ-იანი ლენტი ხო. სადაც ციფრული გამოსახულება არ გაქვს, რაღაცა მე აი ამ წამში 24 რეალურად კადრს იქვე რო გადმოგიტანოს ეკრანზე და შენ რო გქონდეს ვიზუალური გამოსახულება, ანუ რაც იგეც საინტერესოა. მიდი კითხვა დასვი ღვინჩიკ მე რაღაცა თამაში მაქვს მოფიქრებული ამაზე. ოკეი. და ინტრიგა. ეგ თამაში ვითამაშოთ, თან ისეთი თამაში მოვიფიქრე რომ მაყურებელიც შეძლებს ჩვენთან ერთად ჩაერთო. ეხლა ემეკას მინდა უბრალოდ ეხლა მას სპონტანურად დავიბადა ეს კითხვა მომზადებული არ ქონდა. ერთ ფილმზე გამახსენდა თუნდაც აი Dark Knight-ზე ვსაუბრობთ და რომელია ერთ-ერთი ყველაზე შემდგომი დასამახსოვრებელი გამხსნელი სცენა ფილმის, რომელიც ძალიან წაგითვია, ხო? თუ გახსენდება რამე ესეთი. Opening სცენა. და თუ კიდე დაგიმატებ, რომ უფრო მეტი რაღაცა გაგახსენდეს, Cold Opening ქვია სერიალში. ჩემთვის ერთ-ერთი სასაცილო community Community უნდა მეთქვა ეხლა, იმიტომ რომ community არის მთლიანად Cold Opening კი. მაგის მასტერები. კი. აბედი არის ჩემი საყვარელი გმირი ასევე, ანუ აი აბედი არის პაძელი. პაძელი კი ხო Donald Glover-ის. Donald Glover-ის ძალიან სასაცილო. უკარგესია. კი. ანუ ზოგადად ეგ სერიალი ძალიან კაი. დან გახსენდება ეგეთი მომენტები. Cold Opening-ის ალბათ კი და ნუ ეხა ეს სცენას ალბათ ვერ ჩავთვლით, ხო ეგ თლიანად Cold Opening-ია. თლიანად ეგა სკეჩებია. ალბათ ეგ კი. ფილმებიდან რა მახსენდება? აი გამხსნელ სცენაზე ახლა ვფიქრობ. ანუ იცი როგორ არის ვიზუალურად გამხსნელს ესე ვერ ვიხსენებ, მაგრამ ერთი რაც ანუ სუმითრებს და ალბათ გონია რომ და სულ აბრუნებს რა უკან ეგ ფილმი არის Meg Ryan-ის ფილმები 90-იანების რა. ყველა ფილმი ისე საინტერესოდ იწყება. ანუ თუნდაც You've Got Mail, რო იწყებს საუბარს და ეს რაღაცა შემოდგომა რო არის და ეს კიბეებზე რო ჩამოდის და რაცა საოცარი მუსიკა და ანუ იმდენად ლამაზია ყველაფერი, რომ აი განწყობა გაქვს კარგი მეცელი, იდენტურად ზუსტად ანუ რაცა საოცარ ანუ ძალიან კარგი ფილმებია და ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ფილმი გაიხსენა. ანუ ამ ჟანრიდან ზოგადად კი მართლა ჩემთვის ალბათ აი Lucky Number 11-სა და იმას You've Got Mail შორის ანუ რაღაც მომენტებში ცვლიან ხოლმე ადგილს რომელი იქნება პირველზე რა ანუ ვაფშე სხვადასხვა ჟანრი არის ახლა ესე რა ვინმე საყვარელი ფილმი ეგ იყოს You've Got Mail იცი როგორი comfort ფილმი არის ჩემთვის რომ ან არაპოპულარული პასუხია ან ჯერ თან ყველაფერი მიყვარს რა მაგ ფილმში. პლოტი მიყვარს ძალიან. ანუ თან რაღაცა რომანტიული არის, თან ბოლომდე არ არის. მე ერთი მახსოვს, რომ დიდი წიგნების მაღაზიას ხსნის კი. ჰენქსი და ამასაც პატარა დედამისის მაღაზია კი, რომელსაც იტოვებს. დაყავს ამან ეს და ანუ უკარგესი, ანუ ისე თავდება რა I wanted it to be you. I wanted it to be you so badly. ანუ ისე კარგად იძახის ბოლოს, რომ აი მთელი ემოცია მოაქვს მაგას. აი გაკრიეთ თანამედროვე ფილმი. არც ერთ ფილმს აღარ აქვს, კი. სულიერება დაკარგა. კი. და მაგაზინს ხდება ყოველდღე. ზუსტად. ჟანრი გაქრა. ჟანრი ხო გაქრა და გაქრა, კი. აი თუნდაც აი ჯულია რობერტსის ფილმები რო ავიღოთ, იგივე რომ კომები, ანუ რიჩარდ გირის ასთამაშ, ანუ
რაღაც მომენტში რომ მინდა ცოტა ისეთ რაღაცე განვიტვირთო და აი comfort films უყურა, ან სულ უყურებ ხოლმე 90-იანების ან რაღაცა early 2000s ანუ მაგ ფილმს რა. ოღონდ ცოტა უფრო ისეთებს უყურებ, აი მაგალითად ქალის სურნელი მიყვარს, ეგეთი comfort ფილმი არის ჩემთვის. ჩემთვის მეგრაიანი, ანუ შენთვის მეგრაიანი. სულ ყველაფერს მეგრაიანსაც უყურებ, ანუ ეგ ერთადერთი ფილმი, სადაც ვინმე არ მე მიყვარს, ვიღაცა რო ყვდება და twins ასხავს, ეგეთი ფილმები. მაგის მახსოვს. ეხლა ვიცენები რომელია ეგეთი, სადაც არავინ არ ყვდება თქო და ქალის სურნელი გამახსენებ მარტო. რომელსაც ხიათ უბრუნდები რა. სერიოზული. განარჩენებში ყველა ვიღაცები იბრიდები. მე ბოლოს განაცხადია ამ ხსნელის სცენა, ოღონდ დამაინტრიგებელი არისო რა იმდენად ოფენის სცენაზე წახვედი? ძალიან დინამიური და ვიზუალურად სასწაული და ქორეოგრაფია და კომპლექსურობით და მუსიკით და ყველაფრით ბაბილონის გამხსნელის სცენა რო არის, ცეკვის და გართობის პირველი მარგორობის შემოვარდნა შედის და La La Land-ი ეგ ისა music ხო, საოცრება სცენა არის. უკარგესი დაწყება არის. აი ხა დან კი, ანუ აი ხა წამოიღო, თქვი აი მუსიკა და ეგრევე La La Land-ი წამოვიდა. გამხსნელის სერია იყო სასწაული თვითონ აღმოჩნდა რომ თლიანად 6-ვე სერია ჯერჯერობით და საოცარია. This studio ესე ქვია, Seth Rogen-ის ნამუშევარი. ავე გარვით სამახან ახლა გირჩევთ უყუროთ ესეთი საინტერესო და ესეთი მსუბუქი, ესეთი ხალისი ცავსია სულიერებაც აქვს კომედიური ჟანრი. თვითონ შიგნით ადგილზე როგორ ხდება რა ეს production studio, სხვადასხვა პრობლემებს როგორ მკლავდება ეს იუმორისტული კუთხითაც არის დასჩენები და ნუ პირველ სერიაში ვიტყვი რომ არც მე კი არ თაკვები მარტინ სკორსეზე თამაშობს. ოღონდ თავის და ძალიან საინტერესოა. კი, სტუდიო უნდა ვნახო. მართლა ვიჩერთ. კი ბატონო, იქომერი ამოვანათოთ ეს სერია. ეგ წინა პოდკასტებში ვაპარაკე, მაგრამ კიდე რამდენჯერად გავახსენდება, იმდენჯერ ამოვანათებ ხოლმე. კიდე რამე კითხვა ხო არ გაქვს? არა, ეხლა მოდი ცოტა ხანი თამაშის ნაწილზე გადავიდეთ. თამაშის ნაწილზე გადავიდეთ. მე უნდა გაჩვენო ეხლა შენ მაქვს ესეთი პოსტერები რა, მინიმალისტურ სტილში დავასკრინე. თან ამას ამოვანათებ, რომ მაყურებელმაც ნახო და სანამ შენ გამოიცნობ, მაყურებელმაც რავი დაასტოპოს და თუ უნდა თვითონ გამოიცნონ პასუხები. 9 კითხვა არის და დაწერეთ 9-დან რამდენს გამოიცნობთ, საინტერესო იქნება თქვენი ისენი რა ქვია. ტრივია კითხებში არ ვარ კარგი, მაგრამ მივხვდი ვიზუალურად ტრივიაში გადე. რა ძნელია რა. მოდი აი ამით დავიწყებ. რატო გონია რომ ჯანგოა, მაგრამ არ არის ჯანგო. არ არის ჯანგო, მაგრამ მინიშნებას მოგცემთ. და ვახსენეთ დღეს ეგ ფილმი ვახსენეთ ეხა პოდკასტში. Kevin Spacey თამაშობს. Usual Suspect-ი. კი ბატონო, Usual Suspect-ი. კარგია, შემდეგი. აუ, ჯანგოს ფერები აქვს. ფერები იყო პოსტერზე მაგ. ეგ ეს ვიცი უკვე, მისო თამაშობს, რა ქვია, Good Morning, Good Night. Truman Show. გამოიცნო ჯიმ კერი. ეს შეიძლება არ იცოდე ეს კინო. რიდლი სკოტის კინო არის. აუ, არ ვიცი. ამ სახელი მითხარი ფილმი. Thelma and Louise. არა, ეგ არ ვიცი. ანუ ფილმი ვიცი, მაგრამ არ მაქვს ნანახი. ეს ბოლო სცენა და თუ ნანახი გაქვს, ეგრევე მიხვდებოდი. არა უშავს. ეს Back to the Future. Back to the Future. გიჟდები, ისე მიყვარს ეგ. ეს აუ, იცი ეს კინო. აუ, ეს ის არის, რა ქვია, ეხლა მაგას ვილაპარაკეთ დღეს. მეთი მაქანახი რო თამაშობს. Interstellar-ი. არ გულაპარაკია, თუ ვილაპარაკეთ რაც მახსოვს. ყველაფერი ვთქვით, მე მგონი მაგას. მაგის გარდა ხო? ამას ყურადღებას ნუ მიაქცევ. მაგას არ ვაქცევ. აუ, იცი რას გავს ეს? ის ბარტლეტი რო არის კაცი რა ქვია, მაგასაც აფიქრებ. ისევ Kevin Spacey-ია. მოიცადე K-Pax-ი? K-Pax-ი არ არის? არა. რამდენი ის არის აქ? 7 არის? ხო, 7. მაგრამ იცი რას გავს ძალიან? ან მე შვიდე ეს არის გადმოხაზო. ძალიან გავს იმას
აუ რა ქვია იმ მსახიობს ახლა ჯერალდ ბატლერი რო თამაშობს ოჯახს რომ მოუკლავენ და ციხეში რო ზის და რო იპარება ხოლმე და ყველას Law abiding citizen მაგის იმას გავს იმიტომ რომ თვითონ ხაზავს ეგრე მახსოვს იმაში ხო ეს პროსტა 7 არის 7 კი ეს იცი მაგრამ აი მინდა რომ დააკვირდე აი ამ ჩრდილებს რა და თვითონ იმ რაც მიფრინავს მაგასაც დააკვირდე ეს ოპენჰაიმერი არ არის არა ვინ მიფრინავს ბაზლაითი ანუ Toy Story კი ბატონო ბაზლაითი ო ბაზლაითი ბაზლაითი ნამუშევარი ეს შედარებით ადვილია ინტერსტელარი არა აგურ არა ეს აბა ვინ არის Inception ვაი მე ვიხდი რომ ეგრევე და ეს ვერ ვიტან ამ ფილმს ვი რა არის ის რა დრამერზე რო არის რა ქვია ვიფლეში ანუ ეხლა გითხარი რატო აგი ანუ ვერ ვიტან მაგ ის არის ხო ძალიან სტრესული ანუ სტრესული სარადი უბრალოდ ანუ აი რა გინდათ დამანებეთ თავი თან მე თუ დავიწყებ იმის ყურება უნდა დავამთავრო და როგორც ციგნის კითხვას რო ვიწყებ უნდა დავამთავრო და ვერ ვიტან ამ ფილმს ანა კარენინას გარანაგი ერთი წესიერი პერსონაჟი არ არის ციგნში ყველა ცუდი არის რო გინდა რომ ლევინი მაინც გააკარგო ვერ აკარგებ იმიტომ რომ საშინელი პერსონაჟია ვაი შემატკირო იმ არ დამაჰეითოთ ანუ ძალიან გთხოვთ მაგის გამო თუ კიდე ამოვჭრით მაგას ანა კარენინა ანა კარენინას ვინც დაიცავს რა ვიცი არა რატო ან შედევრი არის და სულ დებატები მაქვს ხოლმე ჩემს მეგობრებთან რომ ბევრს მოწონს ან და ანუ ორი რაღაცა არასაც ვერ ვიტან მე მაგალითად ეგრე არ ვარ მე თუ კიდე ჩემზე გადმოვიტანე ჰეიტს ჰარი პოტერი არ მევასება პირველი ჰეიტერი ეგრევე ანუ ძალიან გთხოვ ანუ როგორ შეიძლება ჰარი პოტერი არ გიყვარდეს ყველა სტუდიაში ნამყოფი ვარ რაც კი არსებობს მგონი ხა იმ მოდი სერიალზე გკითხავ მიდი HBO რო აპირებს მაგ სერიალის გადაღებას აუ არა ეგრევე ჩავჩახე იმაზე ჰარი პოტერს აუ და მანდ HBO-ში გონია კი და მანდ უკვე მგონია რომ ანუ არ მინდა რომ ცუდად გამომივიდეს მაგრამ ზოგადად სკრიპტიდან გამომდინარე სნეიპი ყავთ არასწორად გაქასთული შავკანიანი იმიტომ რომ ზოგადად they are always suspicious towards Snape და ერთადერთი შავკანიანი გმირი ყავთ სნეიპის როლში და ანუ არ ჯდება კარგად რა ანუ იძახი აპრიორშიო რომ შავკანიანის წინაშე ხარ აბსოლუტურად აღწერილია გარდა მაგის ანუ შავკანიანი ადამიანის მიმართ ხარ suspicious ამ მთელი სერიალი მაგაზე იქნება და რატო არ ხარ ფერადკანიანის გაგდებს ეგ მომენტი კი და თან ფილმიდან ანუ როგორ ეცენ გადაღებაზე თავიდან და რიბუთს რო აკეთებენ ხოლმე პრობლემა არ მაქვს მაგაზე არასდროს რა უბრალოდ მგონია რომ რაღაცებს არ უნდა შეეხო ხო არის რაღაცა რასაც არ უნდა შეეხო და ვოუკ არ უნდა გახადო რა ძალიან მე მაგაზე მაქვს ორ როგორ მაქვს იცი ვერ ჩამოყალიბდი მე თვითონაც რა აი მაგალითად ახლა ჩემს საყვარელი პერსონაჟი არის ერთ-ერთი ჯეიმს ბონდი და ბეტმენი რა შავკანიანმა რო ითამაშოს ან აზიელმა არ აქვს აი ვერ გეთანხმები ანუ რო იძახიან რომ იმან შეიძლება ითამაშოს რა ქვია მოგონილი პერსონაჟი კი ეხა ხო იმაზე იყო იდრის ელბაზე ჩემთვის იქნებოდა იდეალური ჯეიმს ბონდი ხო იმიტომ რომ იყოს მსახიობ არა მარტო მსახიობ ანუ მგონია რომ ანუ ის ბრუტალურობა რაც ჭირდება რომ თან ქარიზმაც და აი ეს სექსუალურობაც რაც ჭირდება რომ კონდეს ჯეიმს ბონდს ყველაფერი აქვს იდრის ელბას მაგიტომ გონია რომ იდეალური კასტი იქნებოდა მაგის ან ეგ ესე ვთქვათ ანუ სქესს რო უცვლია მსახიობს ანუ მთავარ პერსონაჟს ან იმას რა ქვია კანის ანუ მაგაზე საერთოდ არ მაქვს ხოლმე პრობლემა იმიტომ რომ მთავარი უბრალოდ სწორი კონტექსტიდან გამოიყვანო ეგ ყველაფერი ეხლა ჯეიმს ბონდი რა ქვია ფერადკანიანი იქნება თეთრკანიანი იქნება ანუ აზიელი იქნება თუ ლათინოსი იქნება არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია ის ხასიათი მოიტანოს. და ანუ აქ უბრალოდ ეს მგონია, რომ ჰარი პოტერში რომ სნეიპთან მიმართებაში თვითონ კონტექსტუალურად არ აქვს სწორად აღებული ისევ ამერიკის
და ისევ ხო ამ ყველა რა ქვია ისტორიიდან გამომდინარე რა და მგონია რომ ცოტა მიუღებლობა ექნება მაყურებელს, მაგრამ ნახოთ წინასწარ ჯაჯინგს ვერ ვიზამ. წინასწარ ჯაჯინგი არ მინდა არც მე, იმიტომ რომ იქნება მაგარი მსახიობი და იქნება მაგრად მოიგოს. იქნება ცვლიან სცენარსაც და იქნება სხვანაირი, ანუ ჩვენ ახლა ვიცით ჰარი პოტერი, რომელიც გადაღებულია და როგორც ანუ სნეიპის როლი რა არის და როგორ აქცევს თუნდაც ეს რონი, ჰარი და ჰერმიონა, ანუ რა ქვია, როგორ უყურებენ და მათ დანახული სნეიპი ვიცით ჩვენ და ბოლოს ხვდებით სნეიპი ვინ არის და აქ შეიძლება საერთოდ სხვანაირად სტორილაინი სხვანაირად იყოს წაღებული და მაგიტო იდეალური კასტინგი იყოს. ანუ მაგიტო რაღაცა ცოტა რთულია ეხლა რო ვთქვათ რა. ცოტა ხო ის კი მაგ prejudice ამის მიმართ, მაგრამ ვთილობ რომ დამომსხვრიო ეხლა. უფრო კრიტიკულად შეხედავ რა, მაგრამ მიიღებ ვეცდები ხო. ხო, მე იგივე აზრდება. როდისთვის გეგმება პრემიერა? უკვე დაიწყეს გადაღება და როდისთვის იქნება ამაზე. ანუ თითქმის ჯერ არ დაუწევთ გადაღება, იმიტომ რომ კასტი თქვენს ახლა. თავარი კასტი არ დაუმტკიცებიათ. ჰარი პოტერი და ჰერმიონა და ის რონი არ ვიცი. მოდი ბარემ ელენკას აქვე ვკითხოთ, წელს რა ფილმების უნდა გამოვიდეს ყველაზე ძალიან რომელსაუდება. ან უნდა ჩემს წელს, ანუ აქამდე რომელსაუდება. ეხლა ვიტყვი რომ არ მაქვს არის მიხნია რა არ გადამიხედია რა ფილმები გამოდის რაც არ ვეს ანდერსონს რა თქმა უნდა ტომას ანდერსონი ლეონარდო დიკაპრიო და ბენისიო აი ხო და იცი რა მაგ რო იმდენად აი არ გადამიხედია რა სპეციალ თუ აკეთებ ბოლო 2 წელია რომ არ გადამიხედია ფილმებისთვის რა რომ ანუ ზუსტად იმიტომ რომ ხა კინოთეატრს ანუ აფიშებს უყურებ ხოლმე და მივდივარ კინოში რომ ეგნახო ან მე ონლაინ რო იდება ონლაინ უყურებ და ადრე ვიყავი ხოლმე ძალიან ისეთგე მოლოდინში და მე იმდენად ის მქონდა რა ქვია იმედგაცრუებები რომ ანუ არ მინდა რომ ისევ იგივენაირად შევიქნა მოლოდინები და ეხლა რომ ხედავ რომ რაღაცა ფილმი გამოდის პირდაპირ მივდივარ და ვუყურებ ანუ და ეს წინასწარ მოლოდინი დაერესე ან თან რაღაცებს ვარ ესერჩებდი ხოლმე და ინტერვიუებს ვუყურებდი და სხვების რაცა იმას რა ქვია კვლევას ატარებდი მართლა პატარას და ანუ ეხლა არა ძალიან ისე ვარ რა ანუ სუბუქად ვუდგები მაგ თემას რომ უბრალოდ სიამოვნება მივიღო ამ ყველაფრიდან ერთი ვიცი რომ ეხლა გამოვიდა Thunderbolt. აი მაგაზე მივდივარ. მაგაზე მეც ვაპირებ და Sinners-ზე ვაპირებ უეჭველი წასვლას, მაგაზეც ვაპირებ, ოღონდ არც ერთზე არ მაქვს. Mission Impossible სუსუბოლო final გამოდის მაისში, მგონი, აგვისტოში, თუ ივლისში. არ მახსოვს ხო. და აი Marvel-ები გამოდის Doctor Doom. ხო, აი მაგას ველოდები. აი რასაც ველოდები, მაგას ველოდები. მაგაზე რა სიტყვი რომ ისევ იგივე პერსონაჟი, ისევ იგივე მსახიობი განასახიერებს სხვა პერსონაჟს. ან მგონია რომ იდეალური იქნება. მარიცის იქ რა იქნება და როგორ მოხდება, მაგრამ ძალიან დიდი კრიტიკა წამოიღო რომ რა იყო თუ რა. ან მგონია რომ უკარგესად განასახიერებს მაგას. ან და მგონია რომ ვაფშე არ მექნება იმის განცდა ხო? კი, არ მექნება იმის განცდა, ეგრე მგონია რომ რაღაცა ჩემ თვალში Iron Man-ს რამეს იმას იზამს, რა ნუ რამე შეხედულებას შემიცვლის. ან მგონია რომ თვითმყოფადაც იმას იზამს შექმნის ამ პერსონაჟს. ერთი წამითაც არ მეყარს მე ჭეჭი თუ თავარია თვითონ სცენარიც შეუწყობს ხელს. და აი Marvel იმდენად კარგია სულ, რომ აი რაღაცა არ არის მე ეს Ant-Man-ი? არა, ის რა ქვია, თორში რომ კრისტიან ბეილი ვერ გამოიყენეს. კრისტიან ბეილი არის შემოსახები და კრისტიან ბეილი გაითანხმეს ტიპება და ფილმს აქ რა 4 და 5 შეფასება. ისეთი რო დავიწყურება. რავი, შემცხვა რა, გამიტყდა ისეთი. თორში კრისტიან ბეილი არის. თორის ერთ-ერთი ნაწილი. Love and Thunder-ში. მან განასახიერებს იმას თავარ ბოროტს. ხო, ანტაგონისტს. მაგაც მგონია რომ წესიერად ვერც ნატალი პორტმანი ვერ გამოიყენეს. ნატალი პორტმანი ვერ გამოიყენეს. ვერც მე მგონი ენტონი მაინც ლოკი არის ყველაზე კაი. ლოკი არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი მგონი Marvel-იდან. სერიალი ძალიან მომწონს კი გავერთებ ძალიან. კი, კაი გასართობია და აი მან კიდე აი ეგ მომწონს რა რაღაცა მომენტში სერიალები რო სპინოფებია რომ აი პერსონაჟში რო deep dive-ს აკეთებენ უფრო ბოლომდე და ანუ ჩვენთვის ხო ეხლა რაცა ანტაგონისტი ბოროტი ძმა არის ლოკი რომელმაც ანუ დაუნახავი და ასე უცბად ხო და უცბად ანუ ძალიან კაია. ანუ ხვდები რა რომ არ არის ეგრე მარტივადაც ნუ უყურებთ მოდი თითოეულ პერსონაჟს და everyone has their backstory. ეგრე ველოდები ახლა როგორც თქვენს არ ვიცი რამდენად მართალია ჯოკერზე აპირებენ სერიალის გადაღებას. აუ სულ მგონია რომ ჯოკერზე რომ რამეს აკეთებენ დამატებით ძალიან რთულ კონკურენციაში შედიან ჰით ლეჯერთან რა
და აი გენი არის ერთ-ერთი ხო ეგ მეც ნანახი, მაგრამ ძალიან მომწონს ეგ ბიჭი, ანუ უკარგესი მსახიობი არის, მართლა ან საოცრად ნიჭიერი არის. საშიში ტიპია. კი, აი ჩემთვის ორი მსახიობი არის ბოლო პერიოდში აღმოჩენა, რომლებიც ამ ძალიან მსიამოვნებს მათ ყურება ეს ბარი კეოგენი და პოლ მესკალი. პოლ მესკალი ეს გლადიატორის. კი, ну, ჩემთვის იმდა normal people-დან არის normal people. აი ეგ არის ფოტოშოპი ძალიან დაუფასებელი სერია. ანუ მაგდენის ცხოვრებაში არ მიტირია ალბათ. კი. გოგოები რომ ეკითხებიან TikTok-ზე რას უყურო, რო ურჩევ, მე რასაც უყურებ არ მოწონთ რა ძირითადად და სულ მაგას ვეუბნებ. One Day და Normal People. One Day-ს უთხარი. One Day ფილმი? ფილმი ყველაზე კარგი არის, მაგრამ სერიალიც კარგია. სერიალიც? აუ სერიალი ისეთი კარგია, რომ ის იყო ერთ binge watch-ი გავაკეთე რა, ამ კლიენტ უყურე და იმდენი ვიტირე, რომ 2 დღე დასიებული სახით დავდიოდი. ანუ მართლა ნუ ვერ იმავშებოდი, რო ქვია, ცნობს ვერ ვიკავებდი მთელი სერიალის განმავლობაში. არა. იმ ბიჭის სახელი, ხო, არ მახსოვს სახელი, მაგრამ One Day-ში თამაშობს, რა ქვია, როგორ არ მახსოვს დაძმა Anne Hathaway-სთან თამაშობს ჯილინჰალი. ჯეიკ ჯილინჰალი One Day-ში. არა. One Day კი არა, იცი ეგ რომ. ფილმში. მე მგონი აბიერი. არა, ჯილინჰალი. ჯილინჰალი არ თამაშობს? ის სხვა ფილმი არის. ჯიმ სტარჯი. ხო, არა, ის ჯილინჰალი თამაშობს მეორე ფილმს, სხვა ფილმში. ეპილეპტია. ხო, მან თამაშობს, კი, შემეშალა ეხა. უნიჭიერესია, კი. და ეხა კაი დამახსენდა რას ელოდებიზე. კრისტიან ჯეიკ ჯილენჰალის და იღებს კინოს ფრანკენშტეინზე და ფრანკენშტეინის მონსტრს განასახიერებს კრისტიან ბეილი. ეგ ძალიან გაიქნება. ბოლიდებზე რო გამოდის რეისინგზე ფილმი ბრედ პიტი რო ფორმულა 1 მენტორის როლში არის თუ რაღაც მე მგონი დაბრუნებული ამ ინდუსტრიაში ბრედ პიტზე იძახი? ბრედ პიტი რო თამაშობს ხო? ხო, ფორმულა 1. კი. აუ ეგეც მინდა რომ ნახო კი. ცოდნია რაღაც. კი, იცი. და მისერჩია ხა. ის პირველი ნახევარი ძალიან პასიური იყო რა. ხო, აუ მაგრამ ეხლა მოიცა მე გავიხსენო ის ფილმი რომელიც ყველამ უნდა ნახოთ ასევე ერთი წუთით ჩემ ტელეფონსაც ამოვიღებ. მე მგონი ამ გადაცემაში ძალიან ბევრი ამონათები. მე მაგრა დავიტანე. ამ ვიდეოს დაედიქების დროს დავიტანე. ერთ-ერთი ჩემთვის ასევე აღმოჩენა მსახიობი Skins-ში აღმოაჩინა თქო თქვი და ეს არის დევ პატელი. ვფიქრობ რომ ანუ ეგეთი კარგი და უნიკალური და წინაზე საუბრობდი რჩევებში თქვი ახლა ცოტა ხნის წინ TikTok-ზე კი ეს არის დევ პატელი. ხო, კი. და მაგის ფილმი არის Monkey Man-ი. კი ბატონო, კი. აი ნახეთ. Monkey Man-ი არის ჯონ უიკის ოღონდ კი, აუ ძალიან კაია. დევ პატისეული გადმოცემი. თან ის არის ჯორდან პილი არის პროდიუსერი. ჯორდან პილის კინო გამოდის კიდე ერთი. ისი ჯორდან პილი. თანამედროვე ჰიჩკოკია იმენა. ოღონდ მე უფრო მაგრამ Get Out-ის რეჟისორი. Get Out-ის ძალიან მაგარია. Up ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. Up კი არა. Nope და Us. Us ხო. და ეხა იღებს You. You არ ვიცი. ანუ არ მინახავს ტრეილერი. ჯერ გამოსული მარტო თიზერი იყო პროფესიონალურ ფეხბურთზე, ამერიკულ ფეხბურთელზე, რომელიც რაღაც ექსპერიმენტში იღებს მონაწილეობას. უკვე საინტერესოა რა, აი. ძალიან ისეთი ჰორორი არ არის, მისტიკა ჰორორი, არ ვიცი. ვერ გავიგე შინაარსის ტრეილერი. და მაინტერესებს. მაგას სულ ტვისტები აქვს. ტვისტები აქვს კი და ტრეილერით ვერაფერს ვერ გაიგებ. კიდე რა შეიძლება, რა უნდა ნახოს, უნდა მეკითხა და დამოვიწყო. მე მინდა რომ ისე წავიყვანოთ ახლა პოდკასტი, რომ უნდა ვახსენოთ სადმე Ted Lasso. მე წავიყვან. ხო, ანუ რომ ყველა და გადმოვედით Ted Lasso. გაგახსენდება ელიკა სპორტული. Ted Lasso, ანუ მე მგონია რომ ეგ არის სერიალი, რომელიც ყველას ნანახი უნდა კონდეს. სიკეთეზე. ეგ არის სიკეთეზე და ბედნიერებაზე და ანუ მე აი ცოტა ის დამემართ არა აი ფოლოს კლუბში ამომი. ხო და აი მგონია რომ ეგ არის ანუ ადამიანზე რომელსაც ანუ ეგეთი ადამიანი ცხოვრებაში ყოველას ერთი ყავდეს მგონია რომ ყველანი იქნებოდით უბედნიერესები და რაღაცა სხვანაირად დადებითი კეთილები და ნაკლებად დეპრესიულები კი ჭირდება ბევრი ადამიანი ბაზარია და თვითონაც როგორი დეპრესიული ტიპი არის მაგრამ მაგის განვითარებაც საინტერესოა და ხო დახურეს თვითონ არა და ეხა იღებენ და women ფეხბურთის ის იქნება რა ქვია ტრენერი
სხვა გუნდში გადადი? კი, გადადის და ქალთა ფეხბურთის ტრენერი იქნება და ქალთასი და ძალიან ველოდები მაგასაც, ანუ ჩემთვის ტედლასო ძალიან საინტერესოა, მეც ვერ დავამთავრებდი ისე რამე საუბარს აქ, რომ ტედლასო არ მეხსენებინა. ტედლასოზე მე ძალიან ჩემი აღმოჩენა ტედლასოდან არის ის დიდი ქალი. ის რა ქვია არის შეიმ იმაში, Game of Thrones. კი, ან ეს არის რა ქვია, შეიმს კი და რა კარგი ხმა აქვს, მაგრამ ღერის არის, საოცარის არის, კი. ჯამხილა თან ერთი 2 მეტრიანი. კი, თან ანუ ძალიან ესეთია რაღაცნაირი ქალი. არის და კარგი მსახიობიც არის. მე ის მიყვარს რა ქვია, მე ტრენერი რო ხდება რა, მაგის სურო გაბრაზებულია. პატარა კაცი. არა, პატარა არის, აი სურო გაბრაზებულია, სურო იღრინება. Beard. ხო, არა, Beard არა, ეს რო ჩამოყვება კი არა. თვითონ ფეხბურთელი რო იყო კაპიტანი და მე რო ტრენერი ხდება. ეხავე კეთყვი მე და ეგ არის უკარგესი stand-up comedian. და ეხავე კეთყვი მე. stand-up-ია თა? კი. ანუ ვერასდროს რო ვერ წარმოიდგენთ რო ტიპი stand-up-ერიანი. როი კენტი. როი. ეს ტიპი კი და ვაფშე სხვანაირი მე ინტერვიუ ვნახე ამის და სულ მეგონა რომ ესეთი ეს არის იმის პროტოტიპი რა ქვია როი კინის პროტოტიპი კი და ანუ თან ხო როი ქვია კაც იმასაც მაგარი იუმორის ზნობა აქვს სხვათაშორის როი იცი რა კარგი სტენდაპერია ძალიან ყვარს სულ მინდოდა ყველა პოდკასტში მეხსენებინა სტენდაპის რეკომენდაცია რა და ეხა დაიდო ბილ ბარის ბოლო სტენდაპი გენია მე თან მე ხო სტენდაპები ძალიან მიყვარს. ჩემთვის სტენდაპებსაც თან მასე რა ქვია, ეხა ვიყავი Trevor Noah სტენდაპზე, live show-ზე. Trevor Noah Daily Show-ს წამყვანი რა ხო? მამა რა შვეიცარიელი. კი, ანუ ჩემთვის აქ არის ერთ-ერთი ყველაზე ინტელექტუალი და საინტერესო სტენდაპერი, იმიტომ რომ რომელ ქვეყანაშიც და რომელ ქალაქშიც ჩადის მთელ თავის შოუს არგებს იმათ რა რომ იქაურებმა გაიცენ და მე ვიყავი ბერლინში. კი. კი, ძალიან ჭკვიანი ტიპი არის. მე ვიყავი ბერლინში და ამდენ გერმანელ შორის. მაგის ლაივზე ხო, შოუზე რა. და ანუ მართლა პრესი მткиოდა რომ გამავედი ისე ვიცინოდი, ანუ ეგეთი კარგი შოუ არ მინახავს. თან ან გამხსნელი ტიპით ძალიან კაი ვიღაცა ყავდა რა. Morning show აქვს თუ Daily show ქონდა და მე წამოვიდა ეგ ქვია და რა თვითონ იმაშება რა ქვია. დადის სამ დრო ამ ქონდაო რა სტენდაპები მეკეთებინაო და ეგ მიყვარს ყველაზე ძალიან რა. და საოცარი არის. Bill Burry ანუ საოცრება არის, ანუ უკარგესი არის. კიდე მიყვარს ის აზიელი ქალი რო არის, ასე მსახიობი არის, იმაშიო თამაშობს ბიფში. კი. ეთყვი ხა მოიცადე. Bill Haderis საყვარელი გახდა. ხო. ჭორავობაზე გადავედით. ალი ვონგი. ალი ვონგი კი ვიცი. ძალიან კაია. ძალიან იჭიერი ქალია. უკარგესი სტენდაპები აქვს ხოლმე ყოველთვის მაგასაც. ქალი სტენდაპერებიდან კიდე ის მომწონს ძალიან. ნიკი გლეიზერი. მე. ოსე პახაბნია რა. ხო, ეგ პახაბნია და რაც აი ძალიან მაგაშნა იყავს რა. თავისი პახაბნის სტენდაპები მეცას სულ კი, ხო და რაღაცა მაგიტო roasting-საც მაგჭრილში აკეთებს, მაგრამ ეგეც ძალიან საინტერესოა at some point რა. დუღებს ერთმანეთზე ტიპებს. ნუ სტენდაპერში ვერ გავიყო, მაგრამ რიკი ჯერვეისი. რა ის უიჭველი. ანუ მაგის გარშ მამა არის ესე რომ. და Louis CK-ს ვერ ვამბობ რა, ანუ იმის მერე რაც cancel culture-ში მოყვა, მაგრამ ალბერტ სუდი ისეთი არ გაუკეთებია. ანუ არ ვიცი დეტალები და ვერ ვაკეთებ კომენტარს, მაგრამ ეს რა ქვია, მაგრამ დეტალები რა და არ არის ეგეთი არაფერი არ დაუშავებია რაც ჰარვი ვაინშტაინებს და ვიღაც უჟასებს, არაფერი ისეთი არ უკრა. ხო და ძალიან კაი ანუ ესე რა. ხო და მაგის სტენდაპებს უსმენ ხოლმე, როგორც აი პოდკასტი რო არ ვიცი სიტყვაზე რა ჩავს, თო საცობში გაჩხერილი რო ვარ ხოლმე, Louis CK-ს ვრთავ ეგრევე და აი ვიცი, მივარ დებილი ვით. რაღაც საინტერესო პოინტები აქვს რა სულ და მართლაც რომ საცილოა გარდა იმისა კიდე რაღაც საინტერესო ხედვები აქვს თუნდაც ბიბლიაზეც და ქალის და კაცის ურთიერთობაზე და ყველაფერს. ვინო რამდენი წუთია უკვე? საათი და 12. შვენიერი. კარგად ვიჭარავეთ. ვითამაშეთ კიდევაც. სტენდაპებზეც ვილაპარაკეთ. ბარბიზეც, ტედლასოზეც. ჰოლივუდზე ცოტა უფრო მეტი მინდოდა, მაგრამ რა ვიცი, ვეღარ გავშალეთ ეგ და ისა რა ქვია, ტრევორ ნოაზეც საინტერესოა, იქ ვინმე სელებრიტი გაიჩნდა ტრევორ ნოას გარდა ერთი ეგ მაინტერესებს. თვითონ არა. მეოებში ხო იჩდება ხოლმე. ანუ იმ თვითონ სტენდაპზე არა, თვითონ ვიყავდა ყველაფერი და ანუ საოცრება იყო და Netflix-ზე დევს სხვათა შორის ეგ on the road tour ეგრე აქ რა და ანუ ყველას ეგრე ქვია. On the road of the road ანუ მაგორს იმაშვება რა, ანუ ხო. და ძალიან კაია.
გამოგვიწერეთ, კომენტარები დაგვიწერეთ. თუ არ მოგეწონთ, არ გამოგვიწეროთ, ყვილა. მაგრამ მე მგონი ძალიან საინტერესო მე თქონია, რომ აი ლაითი ეპიზოდი გამოვიდა და მე თვითონაც სიამოვნებით ჩავუждები ამ მე-6-ე უკვე მე-6 დიახ. ისტორიული ეპიზოდი ყოფილა მე-6. დროებით. ზო, გათიშა, შეგვიძლია გრაფი.